მადლობა რომ მოხვედით ეთერში ვართ უკვე დღეს ესე იგი აგიხსნით რა აქ სიტუაციაში ანუ რა ხდება ხოლმე ეს 4 თვის წინ თუ დეკემბერში მოკლედ პანდემიას მეორე ტალღა რო დავარქვით და რო ჩაიკეტა არჩევნების მერე თუ არ რაღაც მოკლედ რაც როგორც იყო იმის მერე ყოველ ვიკენდზე აქ თითო თემას ვიღებ ხოლმე ერთ თემას და შაბათი კვირის განმავლობაში ესაუბრები რავი 8 ადამიანს 9 ადამიანს ვისთანაც ვახერხებ ანუ გაუჩერებლივ თელ დღის განმავლობაში ვესაუბრები იმ ერთ თემაზე ოღონდ რეალურად ვცდილობ გავერკვე რა ანუ ისე კი არ არის რომ შეიძლება რაღაც მოსაზრება მქონდეს და რაღაცა ანუ შეიძლება ჩაგეძიოთ შეიძლება რაღაც ისეთი პოზიცია დავიჭირო არ დაგეთანხმოთ შეგეწინააღმდეგოთ აბა ესე ხო არ იქნება მაგრამ ჩათვალეთ ახლა მე განა მაყურებელი ძალიან ძვირფასია ჩვენთვის მათთვის კეთდება ეს ყველაფერიც მაგრამ აი სიმართლე რო თქვა ბოლო-ბოლო მაყურებლიდან არ გამომდინარეობს მე მაინტერესებს პირადად ჩემით რომ გავერკვე და თუ ამის ყურებისას მაყურებელსაც სარგებელი ექნება ხო კარგი და ამ ვიკენდზე მაგ ესე იგი უნდა ავიცრათ თუ საშიშია ესე დავარქე უნდა ავიცრათ თუ საშიშია უნდა ავიცრათ თუ საშიშია თქვენი აზრით უფრო ნაკლებად საშიშია ვიდრე ის რომ არ ავიცრათ ანუ აქ ლაპარაკი არის ყოველთვის ოდესაც ლაპარაკია რომელიმე სამედიცინო ინტერვენციაზე მით უმეტეს ისეთ სიტუაციაში როგორშიდაც ახლა აღმოჩნდა მთელი მსოფლიო აქ და თან ამ სიტუაციაში როდესაც მართლაც ექსტრაორდინალური სიტუაცია იყო იმ თვალსაზრისითაც რომ პრეპარატი რომელზედაც არის ლაპარაკი ვაქცინებზე შეიქმნა რეკორდულ დლოში ესეთი ისტორიას არ ახსოვს იმიტომ რომ ვაქცინები იქმნებოდა ათეული წლების განმავლობაში და ზოგი ამართლებდა ზოგი არა ამ დროს რასაკვირველია საკითხი დგას ძალიან მარტივად რისკი და სარგებელი თუ სარგებელი რისკზე მეტია და მით უმეტეს იქმნება საშიშროება იმისი რომ არათუ კონკრეტულად სოფლიოს რომელიმე კუთხეში რეგიონში გავრცელდეს არამედ ეს იყოს ტოტალური გავრცელება რასაც ადგილი აქვს რასაკვირველია აქ ორი აზრი არ არსებობს რომ პასუხი არის ცალსახად რომ უნდა აიცრა ესე ჩათვალა მთელმა ცივილურმა სამყარომ და აქ ამის ალტერნატივა არ არის ну არის კიდევ ბევრი არგუმენტები რატომ უნდა ავიცრათ შემიძლია გავაგრძელო შემიძლია მივყვე პირველ რიგში იმიტომ უნდა ავიცრათ რომ მეთოდი რომელზედაც არის ლაპარაკი ეს არის კაცობრიობის ისტორიაში სამედიცინო ისტორიაში ყველაზე სერიოზული ინოვაცია რომლის მსგავსი არ მოგონილა და ალბათ ვერც მოიგონებენ არა ძალიან დიდი ხნის ისტორია აქვს ამას ვაქცინაციას წინ უსწრებდა ვარიოლაციის ასე ვთქვათ ეპოქა ეს იყო ძალიან მრავალი წლების განმავლობაში რას ნიშნავს ვარიოლაციის თეორია იყო ესეთი რომ დაავადებები განპირობებული არის რაღაცა ბინძური ჰაერით ხო აბსოლუტურად არის ხო ჭუჭყიანი ჰაერით ну სანამ გაერკვევოდნენ რომ ბინძური ჰაერით კი არ არის განპირობებული არამედ განპირობებული არის მიკროორგანიზმებით და თქვენიც ითხოვ აცრის საფუძვლებთან იდგა ინგლისელი გამოჩენილი ლეგენდარული პიროვნება ჯენერი რომელმაც არ ვიცი შეგიძლიათ ვთქვა ხო რომელმაც ბრიტანელი გახლდათ რომელმაც 1776 წელს ჩაატარა ასე ვთქვათ ეს ვაქცინაცია მასთან მივიდა მწველავი ქალი რომელსაც ჰქონდა ეს ისა ბუშტუკები იქიდან აიღო სხვათა შორის და ჯეიმს ფიფსზე პატარა ბიჭზე 8 წლის ბიჭზე ჩაატარა ეს სხვათა შორის ჯეიმს ფიფსი არის ამ იმაშიც მოიხსენიება ყველგან რომელიც მიუყვანა დედამ ну წარმოგიდგენიათ რომ დედა რომელსაც მიყავს თავისი 8 წლის ბავშვი ექიმთან რომელსაც უჭირავს ჩირქიცავსე ასე ვთქვათ შპრიცი და რომ უნდა შეუყვანოს ხო ну ეს ახლა ისეთი ის არის რა ქვია ისტორია არის ალბათ საინტერესოა მაგრამ რატო დავიწყე ამაზე ლაპარაკი იმიტომ დავიწყე რომ
ჯენერის ეს ინოვაცია, რომელიც მან ჩაატარა, ძალიან ისე სკეპტიკურად და აგრესიულად იყო მიღებული საზოგადოების მიერ, მაშინ ბრიტანული საზოგადოების მიერ. ჯენერმა თავისი კვლევები, ექსპერიმენტი წარუდგინა ექიმი, რა ქვია, ბრიტანეთის, ანუ მეფეს აკადემია, ასე ვთქვათ, დავარქვათ, იქ ვინც იყვნენ ეს ადამიანები, კომპეტენტურები და მათმა დაუბლოკეს ეს იდეა, არ მიიღეს ეს იდეა, უფრო მეტიც დაიწყო ძალიან სერიოზული აგრესია, ჯენერზე ძალიან ბევრი საინტერესო და ცნობილი კარიკატურები არის შექმნილი, როგორ უჭირავს მას შპრიცი, ცალკე ძროხა, აქეთ ცალკე ადამიანები. მოკლედ ძალიან ისეთი ცუდი ის იყო. ჯენერმა ერთი წელიწადი იბრძოლა, ჯენერმა მერე თავისი შვილს გაუკეთა ეს ვაქცინაცია, ეს ვაქცინა და 2 წლის მერე 1778 წელს პრაქტიკულად მიცეს მას, როგორც გაუხსნეს მწვანე შუქი აუნთეს. შემდგომ 1800 აღარ მახსოვს 52 თუ 18 წელს ეს ვაქცინაცია იყო ავტორიზირებული ბრიტანეთში და მაშინ დაიწყო მეორე ტალღა, როდესაც უკვე ავტორიზირებული იყო და შესაბამისად ვაქცინაციამ დაიწყო თანხის, ასე თქვა, ჩემოტანა, აი ვარიოლაციის ფილოსოფიის მომხრეებმა გაილაშქრეს სხვათა შორის. ნუ ვაქცინაცია ბუნებრივია კატაკლიზმების გარეშე არ იყო, ინგლისის მეფის შვილი შეეწირა აი ამ აცრას, არა? და ნუ მთელი ამბები იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ მეთოდმა მოიპოვა, დამკვიდრდა, მერე დაიწყო საოცარი მიღწევები. ნუ ყველაზე დიდი მიღწევები იყო მეორე მსოფლიო ომის მერე, როდესაც წითელა, წითურა, ყვაყურა, ჩუტყვაველა და ყველაფერი ერთად 15 წლის განმავლობაში აი ყველაზე ცნობილი ვაქცინები, რომელთაც ჩვენ ვიცრებით და სავარაუდოდ, რომელსაც უნდა უმადლოდეთ, რომ ჩვენ ცოცხლები ვართ, ხო, ეს ახლა შეიძლება გადაჭარბებულად მოეჩვენოს ვინმეს, მაგრამ თუ გადახედავს აი ამ ისტორიას, რა ხდებოდა იმ დროიდულ სოფლიოში, კონტინენტები ნადგურდებოდა, ანუ პრაქტიკულად საოცარი ამბები იყო და თუ ჩვენ დავინტერესდები ძალიან საინტერესო, რა ქვია, მონაცემებით, მალთუსის კატასტროფების თეორიით, გახსოვთ ალბათ, მალთუსის კატასტროფების თეორია ღაღადებდა იმას, რომ დედამიწაზე არსებული რესურსების და ადამიანთა რაოდენობა უნდა იყოს მუდმივი შესაბამისობაში ერთმანეთთან პროპორციულად და როდესაც ირღვევა ეს პროპორცია, იწყება ესეთი კატაკლიზმები და ამ კატაკლიზმებში ომებთან და კიდევ სხვა რაღაცებთან ერთად პირველ ადგილზე იყო ინფექციები. ინფექციებით, ანუ იმ პირველ ადგილზე იყო ინფექციები, ეს იმას ნიშნავს, რომ მას მიაჩნდა, რომ სწორედ აი ამ წონასწორობის ანუ ეს ძირითადი მექანიზმი გახლავთ ინფექციები და თვითონ განსაჯეთ, ესე იგი, რა რაოდენობაზე იყო ლაპარაკი, რა რაოდენობის ადამიანები იღუპებოდნენ, ხო, ამაზეა ლაპარაკი. ის ძველი ვაქცინები ბუნებრივია, მათმა თავიანთი როლი შეასრულეს და დღესაც ბუნებრივია ასრულებენ თავიანთ როლს. ნუ, რასაკვირველია, ყველაფერს აქვს რაღაცა თავისი, ასე ვთქვათ, გვერდითი ეფექტები. ძველ ვაქცინებს ერთი პერიოდი დააბრალეს, რომ ის სერიოზულ პრობლემებს აჩენდა, მაგალითად აუტიზმთან იყო დაკავშირებული. ნუ მერე გაირკვა, რომ ეს არ იყო მართალი. და ასე შემდეგ და აი ახლა ჩვენ გვეგონა რომ მოვიგეთ ომი ინფექციებთან, სინამდვილეში გაირკვა რომ ომი კი არ მოვიგეთ, არამედ მოვიგეთ ბრძოლები, რამე თუ განგებამ მოგვივლინა შემდგომ ძალიან უცნაური ინფექციები, დაწყებული შიდსიდან, მერე გახსოვთ ხო, ღორის, ქათმის და ასე შემდეგ უამრავი ინფექციები, რაც რასაკვირველია, ალბათ შემთხვევით არ ხდება, ესეც რაღაცა კანონზომიერებაა და ის მოვლენები, რომლებიც ვითარდება თან და თანობით, ეს ცალსახად მიანიშნებს იმაზე, რომ არის რაღაცა გარკვეული, აი ესეთი დროებითი მიღწევები და COVID-ს ალბათ აუცილებლად მოყვება რაღაცა შემდგომი რაღაც
და სხვათა შორის თეორიები არსებობს ამისთვის ძალიან ისეთი საინტერესო, თუმცა საკამათო, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი ეს შესაძლოა დაკავშირებული იყოს ჩვენი მრავალ საუკუნოვანი ბრძოლასთან, ამ ინფექციებთან. ანუ ჩვენ რითი მოვიგეთ ბრძოლები თუნდაც ინფექციებთან, ჩვენ ბრძოლები ინფექციებთან მოვიგეთ ვაქცინაციით. მეორე კითხვა, რა არის ვაქცინაცია? ვაქცინაცია არის იმუნურ სისტემაზე ჩვენი ზემოქმედება, ხელოვნური ჩარევა, როდესაც ჩვენ ვერევით ხელოვნურად ვატყუებთ იმუნურ სისტემას, შევყავს ის, რაც შევყავს და იმუნური სისტემას, ასე ვთქვათ, იმუნური სისტემის ფუნქციონირებას ვცვლით, რა? და ეს გრძელდება უკვე მრავალი, ასე ვთქვათ, წლების განმავლობაში, საუკუნეები გავიდა და რასაკვირველია, იმუნური სისტემაც გახდა ცოტა სხვანაირი. იმუნური სისტემა გახდა უკვე ისეთი არასტაბილური, არამედ ლაბილური. იმუნურმა სისტემამ დაიწყო სხვადასხვა შეცდომების დაშვება, რაც უკვე ცალსახად გამოვლინდა. იმუნური სისტემამ შეცდომების დაშვება დაიწყო განსაკუთრებით განვითარებულ ცივილურ ქვეყნებში. რატო? იმიტომ რომ ცივილურ ქვეყნებში ადამიანები გამოქვაბულს ყველაზე უფრო დაცილდნენ, ხო ესეა რა? იმიტომ რომ ცივილურ ქვეყნებში განსაკუთრებით არის ჰიგიენური ნორმები დაცული, ცხოვრების წესი, ხარისხი უფრო მაღალია, კვების და ცხოვრების, ასე ვთქვათ, წესი სულ სხვანაირი არის, საკვებშიდაც კი არის განსხვავება, ასე ვთქვათ, არა? ბუნებასთან, ცხოველებთან, ნიადაგთან კონტაქტი არის აბსოლუტურად შემცირებული, ეს იმას ნიშნავს, რომ იმუნურ სისტემაზე ის ზემოქმედება და ის ზეწოლა, რაც იყო მაშინ იმ წლებში, როდესაც ჩვენ სიტყვაზე გამოქვაბულში ცხოვრობდით, რადიკალურად შეიცვალა. იმუნურმა სისტემამ აი ესეთი ვარჯიში თუ შეიძლება ასე ითქვას, ანუ აღარ ასე ვთქვათ. აი, რაც მაპატეთ ეს თქვენი პასუხი მაფიქრებინეს, ესეთ რაღაც ინტრიგნულ პოზიციაზე ეგ სხვა სტუმრებსაც ვაფრთხილებდი რა. ქუდებს ვიხურებ ხოლმე, ახლა ანუ წარმოიდგინეთ, რომ ახლა ჩემ პოზიციიდან კი არ ვიწყებ მაინდა-მაინც საუბარს, ვიწყებ, რომ აი რაღაცნაირად ხონდა გავერკვე და რაღაც ეგ რადიკალური პოზიცია უნდა დავიკავო ხოლმე, რომ იქიდან წამოყვე და წავყვე და მე ამოვიძიო და ხანდახან თუ ადამიანი არ მიცნობს იმას, შეიძლება ეგონოს, რომ ანუ ეჭხუბები ან იმ ჩემს პოზიციას ვამტკიცებ ან რაღაცა. არა. ამ გაფრთხილების მერე შევუყვები რა თქვენის ნებართვით. აი მე რო ვიყო ინტრიგანი რა, რომელსაც უნდა რომ სიტყვაზე გამოგეკიდოთ. სიტყვაზე ხა ვიტყოდ ეს ხომ არ არის პრინციპში ის მიზეზი, რომ თქვენივე ნათქვამიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ამდენი აცრები და რაღაცეები რომ ვიკეთეთ, არ გავყევით ბუნებრივ ბალანსს, რომელიც რომ არ გაგვეკეთებინა, გავყვებოდით და ნუ აწი სადაც ბუნების ბალანსში ავწდით, იქ გადარჩენილი სიცოცხლეები ერთგვარად ვისესხეთ მომავლიდან რა, იმით და ამის ხარჯზე ჩვენ იმუნიტეტში მოხდა ისეთი ცვლილებები, რომელიც მე ის წითურა უნდა გადამეტანა, გადაურჩენილიყავი ჩემ შვილს ის სხვანაირად და კოვიდისთვის უფრო მზად ვიქნებოდი პირობითად რა. მაგრამ არ მოხდა ესე და იმიტომაც არის ახლა ხან იმის გრიპი, ხან ამის გრიპი, ხან ამის გრიპი და მოდის ეს სამყარო და ისევ უნდა ავიცრა. ისევ იგივე შეცდომა ხო არ უნდა დავიშვა ამ ლოგიკიდან. რასაკვირველია, აბსოლუტურად სწორი ხართ, მე რაც თქვი ზუსტად იქ ახართ. ხო, ანუ მე თქვენი ნათქვამიდან ვთქვი. რასაკვირველია, ეს თეორია არ არის ჩემი მოგონილი, ჰიგიენური თეორია, ეგრეთ წოდებული, რომელიც სწორედ იმას მეტყველებს, რომ ადამიანების აი ეს ყველაფერი რა ჩვენს თავზე ხდება იმუნოპათოლოგიური მდგომარეობების ასე ვთქვათ გახშირება. რა არის იმუნოპათოლოგიური მდგომარეობა? როდესაც იმუნური სისტემა არაადეკვატურად, არალოგიკურად გამიგეთ, არაგონივრულად მოქმედებს. გამიგეთ და იერიში მიაქვს მაგალითად საკუთარ ასე ვთქვათ ორგანიზმზე. იმუნოპათოლოგიური მდგომარეობა არის იმუნოდეფიციტი. როდესაც რატომღაც იმუნური სისტემის ორგანოები, უჯრედები, ასე ვთქვათ, პასიურობენ, ისინი აღარ მოქმედებენ შიდსი, ხო? რატო გაჩნდა შიდსი, საიდან გაჩნდა, ხო? ამაზე ხო საინტერესოა ძალიან. 1958 წელს იყო პირველად იდენტიფიცირებული HTLV ვირუსი, აი ასაც მერე გადაარქვეს, ხო?
შიცის ვირუსი გაიტის მწვანე მაკაკაში, მაიმუნში. 1958 წელს მაშინ ლაპარაკი არც კი იყო შიცის ვირუსი კი იყო ცნობილი, მაგრამ დაავადებაზე ხო ესია და როდის ამოყვინთა ხო შიცი და რატომღაც ეს შიცის ვირუსი როგორც იტყვიან პირდაპირ დაეტაკა როგორც იტყვიან ჭყალებში სწორედ იმ ჩვენ იმუნური სისტემის იმ რგოლს, რომელსაც ჩვენ მრავალი წლების განმავლობაში ვაქცინაციით, ასე ვთქვათ, ვასტიმულირებდით. ხო, აი ხედავთ ხო რა ხდება. ანუ ეგ ვიცით ეხლა ეს ეგ ვიცით რასაკვირველია. იგივე არის ამ იმასთან დაკავშირებით, ხო? ანუ ჩვენი ცხოვრების წესი, ჩვენ ცხოვრების წესში შედის ცივილური ცხოვრება, ჰიგიენური პირობებში ცხოვრება, განსაკუთრებული კვება ხო, აი ასე მაგალითად ძალიან უცნაურია, მაგრამ გამოქვაბულში ცხოვრების დროს ადამიანები იკვებებოდნენ ცხიმოვანი არასატურირებული, იცით თქვენ ალბათ ომეგა-3 და ომეგა-6, კარგი და ცუდი ცხიმოვანი მჟავები და იყო შეფარდება 1-2-თან, 1-1-თან და ეხლა ცივილურ ქვეყნებში შეფარდება არის 1-20-თან. ანუ ცუდი ცხიმოვანი მჟავა უფრო მეძღებულობენ ცივილურ ქვეყნებში და ცუდი ცხიმოვანი მჟავა ეს ომეგა ისა 6 განაპირობებს რას, რომ ადამიანი განწყობილი ხდება ინფექციების მიმართ და უფრო ადვილად ემორჩილება, გამიგეთ, ხო? მეორე ცხოვრების წესი, ჰიგიენა, ანტიბიოტიკებსაც ხო თავისი წვლილი აქვს შეტანილი, ხო? ის უამრავი ნივთიერებები, რომლებიც ჩვენს თავს არის ახლა, ხო? სიტყვაზე, ხო, ახლა აი ვაქცინაზე რო არის სიტყვაზე ლაპარაკი აი მოდერნაში და იმაში ვაქცინებზე ალერგიებს რო იწვევს, რა იწვევს? პოლიეთილენ გლიკოლი, პოლისორბატი. სად იყო საერთოდ პოლიეთილენ გლიკოლზე ლაპარაკი ვიცოდით, როდესღაც სიტყვაზე რომ ესეთი რამე არსებობს, ხო? თქვენ ალერგოლოგი ხართ, ხო? ჩემი სპეციალობა გახლავთ ალერგია, კლინიკური იმუნოლოგია, ნუ თერაპევტი ვარ თან და კიდევ პედიატრიაში ლიცენზიები 3 ლიცენზია მაქვს, ხო? ხო, ანუ აი ესეთი, ანუ ყველაფერი, ანუ ეს არის ვესტერნიზირებული ცხოვრება, ცივილური ცხოვრება, რომლის თანამდები, ანუ მისი მიმყოლი გახლავთ აი ეს ყველაფერი და ეხლა სამწუხაროდ კაცობრიობამ ვერაფერი ვერ მოიფიქრა, გარდა იმისა, რაც მოიფიქრა და კაცობრიობამ თავი გადაერჩინა გარკვეული პერიოდით, როგორც არის და იმედია, ჩვენ იმედი უნდა ვიქონიოთ, რასაკვირველია რომ ეს პატარა ბრძოლების მოგება აუცილებლად იქნება. ეხლა ომი რითი დამთავრდება, ამის თქმა ცუდია და თუ ჩვენ შევადარებთ, ეს არაფერი ის არ არის, რა ქვია, უცნაური. ჩვენ თუ შევადარებთ კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე სერიოზული, ყველაზე წარმატებული, თავბრუდამხვევი ინოვაციების შემოტანას, ხო, გავანებოთ თავი მედიცინას, ატომიდან დაწყებული, იარაღი დამთავრებული, შიგაწვის ძრავები და ასე შემდეგ. ყველამ იმის გარდა რომ მოიტანა უზარმაზარი ხო ნუ დიდი ასე ვთქვათ მადლი როგორც იტყვიან ყველაფერს ამას მოყვა ვიცით ხო რაც მოყვა ხო დღეს რა სიტუაცია თუნდაც იგივე შიგაწვის ძრავასთან დაკავშირებით როგორი რა ხდება ქვეყანაში მსოფლიოში როგორი საშინელი მდგომარეობა ამიტომ აბსოლუტურად გეთანხმებით სწორი ის არის. ხო, ანუ გამოვიდა რომ ჩემ ინტრიგნობაზე, ასე ვთქვათ, პასუხი უფრო კიდე იქამდე დავიდა, რომ ნუ ეგ წესი ლევან სწორია თქვენ პასუხობთ, რეალური თანმიმდევრულია, მაგრამ მარტო ვაქცინას და მარტო წითელეს იმას ნუ დააბრალებს. კომპლექსური რასაკვირველია ხა, მარტო ვაქცინას ნამდვილად ვერ დააბრალებ, იმიტომ რომ არ გვეყოფა ერთი დღე, რომ ასე ვთქვათ, დავიწყოთ ჩამოთვლა რა უამრავი მიზეზებია, ხო, უამრავი მიზეზები. იგივე მალთუსის თეორიაში მარტო ინფექცია არ არის. მარტო ინფექცია იქ არ არის, იქ არის ცხოვრების წესზეა ლაპარაკი, იქ უამრავ კვებაზეა, 1000 რაღაცა ომებზეა ლაპარაკი, სხვათა შორის ის იძახის, რომ ომებია კიდევ მეტწილად დამაბალანსებელი კატაკლიზმები, ბუნებრივი კატაკლიზმები, გამიგეთ, ხო? უამრავი ასე ვთქვათ რაღაცები, ნუ მალთუსმა მაშინ არ იცოდა ვთქვათ ის ამბები, რაც ახლა მე მოხდებოდა ვთქვათ იგივე გენდერული რაღაც ასე ვთქვათ ისეთი მომენტები თქვენ ხვდებით ალბათ რაზედაც არის ლაპარაკი, როდესაც იცვლება ეს ამბები, ანუ სქესობრივი ესეთი ისენი და რაც მიმართულია იქითკენ, რომ ადამიანების გამრავლება ეს მაშინ არ იყო მალთუსი სხვათა შორის იძახდა იმას რომ მე არ ვიცოდი ჩემთვის სიურპრიზი იყო თურმე ყოფილა იმ დროს ესეთი ისა რომ თურმე კანონმდებლობით იყო აკრძალული ზოგიერთ ევროპის ქვეყნებში
ასე მაგალითად დაქორწილება იმ პერიოდამდე სანამ ადამიანი არ დადგებოდა დამოუკიდებლად ასე ვთქვათ და სხვათა შორის კანონმდებლობით იყო აკრძალული და შესაბამისად კანონმდებლობით იყო შობადობა ასე ვთქვათ შემცირებული. ნუ ამას მე მოყვა ძალიან ბევრი ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცებია, საკამათოა ბევრი რამე, მაგრამ თუ ადამიანი ჩაუღრმავდება და აი ესე ამას იფიქრებს და დაებადება აზრი, რომ ამაში ძალიან დიდი რაციონალური ასეთ სიმართლე რაღაცა მოდის რა. ეგრე მარტივად არ არის ხო? ხო, ეგრე მარტივად არ არის, მაგრამ მიუხედავად ამისა არ იცვლება ის ფაქტი, რომ ჩვენ როგორც მინიმუმ, რა ვიცი, ხა ჩვენ დიდი მედია არ ქვია, მაგრამ YouTube-ზე და Facebook-ზე არქივად და გააზიარეთ სხვათა შორის მაყურებლებმა. ჩვენ რაც პასუხისმგებლობა უნდა ავიღოთ თქვენ ჩვენც, რომ სწორად გავაგებინოთ მოსახლეობას რანაირი რეალობა. ესე ხო არ გამოდის უბრალოდ ადამიანს უთხრა, რომ ან გინდა თუ არა აიცერი, გინდა თუ არა არ აიცრა. ან გინდა თუ არა გეშინოდეს, ან არ გეშინოდეს, მაგრამ რაღაცა პასუხისმგებლობასავით გვეკისრება ახლა თითქოს განსაკუთრებით თქვენ, იმიტომ რომ თქვენ უნდა გამაგებინოთ. რა თქვენ რომ მიყვებით იმას, რომ ვაჰ, იცით რა მოხდა გულზე ყველაზე მეტად, რომ თითქოს ისე გამოვიდა, რომ ეს კოვიდიო რაღაც დასაწყისი, ანუ რაღაცა ფენომენია, რომელსაც ახლა რაღაცნაირად გამოვკლავდებით, მაგრამ მალე კიდე რაღაც, ვიცი, ახალი ფილმი გამოვა რა. გადახედეთ ისტორიას, ხო, როდის დაიწყო ქათმის, რა ქვია, ღამურის, ასე როგორ წავიდა, ოღონდ ახლა იქ დანაკარგები, ნაკლები იყო, ახლა იქ ესპანკამ თქვენ იცით, ხო, რამდენი 50 მილიონი ადამიანი გაწყვიტა, 32 მილიონი შიცმა, ხო, ამათმა შედარებით ნაკლები, ხო, სიტყვაზე, მაგრამ ეს თუ გაყვებით იმ ისტორიას, ხო, ახლა აუცილებლად მოგხვდება თვალში, რომ რაღაცა ხდება ჩვენს თავს. გესმით, ხო, რაზეა ლაპარაკი? აშკარად რაღაცა ხდება და ახლა ჩვენ ახლა წელსიქით როგორც იტყვიან ვერ ახტება ადამიანი, ანუ რაც შეუძლია თანამედროვე მეცნიერებას, თანამედროვე სამედიცინო აზროვნებას, ანუ მეცნიერებამ და აზროვნებამ ახლა თავისი დიდი მადლი და წვლილი ადამიანები გადაარჩინა, რა თუნდა მაგას ლაპარაკს და რაც ეხება პასუხისმგებლობას, პასუხისმგებლობა რასაკვირველია, ყველაზე ნაწილდება პაციენტზეც არის პასუხისმგებლობა, ადამიანი რომელიც ღებულობს გადაწყვეტილებას, რომ მან აიცრას და ამავე დროს ასეთი ფონი არის, ხო, შეშინებულია, ხო, სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში მოხდა ის რაც მოხდა, თუმცა არავინ არ იცის რა მოხდა და რის გამო იყო ესეც არის, ხო? ეს სხვათა შორის პასუხისმგებლობა იმათმაც უნდა აიღონ, ვინც ეს ვაქცინა შექმნა, იმიტომ რომ თავარი პასუხისმგებლობა ეგ არის, ხო, რამდენად იყო შექმნილი ამ ფორს-მაჟორულ სიტუაციაში, ეს სწრაფად, ესეთი რამე არ მომხდარა ისტორიას, არ ახსოვს, ხო, არა თუ ვაქცინის, არამედ მედიკამენტების შექმნაც, ხო, იმიტომ რომ მედიკამენტი ფასდება თავისი ეფექტურობით, ფასდება თავისი უსაფრთხოებით, ფასდება ხარჯ ეფექტურობით, ხარჯ სარგებლობით, გამიგეთ, ხო, უამრავი პარამეტრები და ამ პარამეტრებით შეფასება მედიკამენტის. ეხლა ერთ წელიწადში რო ეხლა ეს არ შეიძლება, ეს მე მგონი, ეხლა რა ქვია, 10 წლის ბავშვსაც და 15 წლის ბავშვსაც ესმის. ეხლა ეს ცალსახად ესია, ამას ვერავინ ვერ უარყოფს. ამიტომ პასუხისმგებლობა ყველაზე ნაწილდება, აბსოლუტურად. ვაქცინის არჩევაზედაც ასე ვთქვათ ნაწილდება, რომ ჩვენ რატო არ ავიღეთ მაგალითად რუსული ვაქცინა და კიდე კარგი ვქენით, რომ არ ავიღეთ რუსული. მოკლედ თქვენ ამბობთ ესეთ რაღაცას, რომ პრინციპში როგორ რაღაცას ამბობთ, იცით, სწორედ რო გავიგოთ და რაღაც მილაგდება. ყოველ შემთხვევაში დღევანდელი დღე მეკრება რა კარგია, კარგად ნაერთოთ, რომ წინა ორმა საუბარმა ფრუსტრაციაში ჩამაგდო გულახდილად გითხრათ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ვიგზენი თავი. თქვენ ამბობთ ესეთ რაღაცას, რომ პირველადი პასუხი არის, რომ რა თქმა უნდა ავიცრათ, მაგრამ განსხვავებით აი ესეთ აბუჩა დაგდე, ანუ მსმენია რომ ვიღაცას თუ არ უნდა აცრა, ანუ ვიღაცას თუ უნდა ეს საუბარი ხდება. კაი რა ანტივაქსერი და კაი რა ესე ხდება. თქვენ ამბობთ რომ ესეთი მარტივი თემა არ არის. ანუ იმ ადამიანს, ვისაც დისკომფორტები აქვს, ახლა შეიძლება თვითონ ესმოდეს ან არ ესმოდეს, მაგრამ იმის უკან კიდე ვიღაცებს არგუმენტები რომ მოყავს რა, აი მთელი ეს სიტუაცია ბევრად უფრო რთულია, ვიდრე ცალსახა პასუხი იქნება და უბრალოდ
იქედან გამომდინარე რომ სხვა გამოსავალი არ აქვს, ჯობია რომ ავიცრათ, თორე ეს ახლა წელიწადში დადგენილი ეს არგუმენტები, რო თქვა, საფიქრალი გვაქვს, ასე ადამიანი თუ მეტყვის, რომ თვითონ ანტივაქსერია, ეგრევე ავტომატურად დავცინო, არ არის, ხო? შემიძლია გავიგო რა ეფუძნება მისი არასწორად გავიგე ეს? არა, სწორ, თქვენ როგორ ხო, რასაკვირველია, იცით რა, ძალიან ცუდია, როდესაც საზოგადოება დაიყო ანტივაქცერება და ეს არ მიმაჩნია სწორედ, ამაში იცით რა, რაღაცა გარკვეულ წილად იყო დამნაშავე ძალიან ბევრი მიზეზი იყო აქ, ჩემი სუბიექტური აზრით. პირველი მიზეზი გახლდათ ის, რომ აი ფორს მაჟორში ძალიან მოკლე დროის განმავლობაში ერთ წელიწადში, ახლა ეს არაექიმებმაც იციან, რომ ახლა ერთ წელიწადში ძალიან რთულია რაღაცის შექმნა. თუმცა აქვე გასათვალისწინებელია, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები, ჯენერის დროინდელი ტექნოლოგიებს, ასე ვთქვათ, დიდი, ასე ვთქვათ, განსხვავება არის. მეორე მიზეზი გახლდათ ის, რომ სხვათა შორის ბევრ ქვეყნებში, რომლებსაც თქვათ ხელს ეწიფებოდათ ამ ვაქცინების წარმოება, იქ რაღაცა სუბიექტურმა მომენტებმა გადასძლიეს, მე გაგახსენებთ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ტრამპის ისენი, რა ქვია, ხო, როგორი სიტუაცია იყო, როდესაც ტრამპი გამოდიოდა, ახლა ეს ხო ყველამ ნახა, ახლა არ დასმიზმერებია არავის, ხო, როდესაც პირველი ყველაზე საოცარი განცხადება იყო კლოროქსი, თქვენ იცით ალბათ რა არის, ხო, აი ქალბატონებმა იციან აცე, ეს რო არის ქლორკა ეგრეთ წოდებული მათეთრებელი, ხო, თქვენ გახსოვთ ალბათ ტრამპი გამოვიდა და მიმართა ხალხს, რომ იქ სხვათა შორის ექსპერტები ეჯდნენ, რომ კი, მაგრამ ეს კლოროქსიო რომ დავლიო თუ ან გადავასხათო, რა მოხდებაო და მეორე დღეს ამას რა მოყვა, ყველას კარგად ახსოვს. გამოცვიდნენ მე ექსპერტები, ატყდა ერთი ამბავი, რომ ხალხო ეს არ გააკეთოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ისიც გახსოვთ ალბათ, რომ ტრამპი უკეთებდა, ასე ვთქვათ, პრომოციოს და რეკლამას რემდესივირს, ხო, პლაკვილინს და ასე შემდეგ. ისიც გახსოვთ ალბათ, რომ ტრამპი დაემუქრა და მოუხსნა დაფინანსება ჯანმოს და მერე დაემუქრა FDA-ს, FDA არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, იცით ხო, იმისი წამლის და drug administration იქ დაემუქრა და პირდაპირ ესეთი ტექსტით. ეს ყველაფერი გამოქვეყნებულია, არავის არ დასიზმრებია, დაემუქრა, რომ აი პირდაპირ ესე თქვა, რომ იქ ვიღაცები მოკალათებულ ხართო და ხელს უშლითო ამ ვაქცინა ამ ინოვაციისო იმასო და ზუსტად მესამე დღეს FDA-ს გენერალური კონსული თუ კომისარი ესე ქვია, სტევენ ხალი გამოვიდა და განაცხადა და მისცა ავტორიზაცია აი ამ მედიკამენტებს, გამიგეთ, ხო? მერე გაირკვა, რომ ეს მედიკამენტები პრაქტიკულად არაფრის მაქნისი არ იყო, მათ არ ჰქონდათ მტკიცებულებები, გამიგეთ, ხო? და მერე უამრავი, ასე თქვა, ძალიან ცნობილი ადამიანი გამოვიდა და გამოსქვეს, მაგალითად, სტანფორდის უნივერსიტეტის პროფესორები, აქ ლექციები აქ ჩაწერილია, შეიძლება მოიპოვოთ, გამოდიოდნენ და ისინი იძახდნენ, რომ მე რატო უნდა დავიჯერო სიტყვაზე, ეხლა ამ ვაქცინის ეფექტურობა, როდესაც აგერ იყო ლაპარაკი იმაზე, ამაზე და ასე შემდეგ. საბედნიეროდ მერე გაირკვა, რომ ეს ვაქცინები, რომლებიც განსაკუთრებით ეს Pfizer-ი, Moderna, ეს AstraZeneca, ეს ვაქცინები მერე გაირკვა, რომ ეს ვაქცინები არ ყოფილა, ვთქვათ, ხელწამოსაკრავი, მართლაც ძალიან სერიოზული და გენიალური ინოვაცია, ისე კაცი რომ ჩაუფიქრდეს აკადემიურად, ხო თქვენ იცით ალბათ, ხო, ერთი RNA ვაქცინა არის, მეორე არის DNM ვაქცინა, ორივე გენური ინჟინერიით არის მიღებული აკადემიურ დონეზე. აქ ძალიან ისეთი სიტუაციაა, რომ არ შეიძლება რომ მათმა, ასე ვთქვათ, არ იმუშაონ, თქვა და რაიმე სერიოზული საფრთხეები გამოიწვიონ. არ არის? არ არის. იცით რა, ეხლა იცით როგორ არის? რა DNM-ი და RNM-ი რომ ესმის, ხო, მაშინებს რა რაღაც გენური ინჟინერია და აი ამ დროს რატო უნდა მქონდეს ადამიანს ადვილი დამოკიდებულება ეს მე დღეს ვგებულობ იცით ეხა არ ჩავჯექი სპეციალურად მინდა რომ სტუმრებისგან გავიგო და თქვენ რომ აი გენური ინჟინერია და ისედაც თუ მეფიქრება რომ ვაიმე გავიკეთო ეხლა ეს ადრე კიდე გენური ინჟინერია და ეს რაღაც მაშინებს რა გეთანხმებით ეხლა როგორ არის ხო მაგაზე იყო მაგალითად იგივე DNM ვაქცინაზე იყო
ასე თქვა, კამათი იმასთან დაკავშირებით, რომ რაკი DNM ვაქცინა არის და ის ბირთვში შედის. DNM ვაქცინა შედის ბირთვში, იქ სადაც არის ადამიანის პირადი საკუთარი DNM-ი. და ეს DNM-ი იმ ადამიანის DNM-ზე ხო არ მოქმედებს და ხომ არ მოხდება მისი, გენომის ცვლილება. ამაზე იყო ლაპარაკი. მე მეცნიერებმა ეს აბსოლუტურად უარყვეს, აქ ჩათვალეს, რომ ესე არ არის. მეორე ვაქცინა, მისი, რა ქვია, Pfizer-ისა და Moderna-ის ვაქცინა, RNM ვაქცინა, ის ბირთვში არ შედის, შესაბამისად ძალიან თითქმის ნულოვანი პროცენტია იმისი, რომ თქვა რაღაცა ის მოხდეს. მაგრამ ორივე ვაქცინა არის მართლაც არ ვიცი მე სამედიცინო აზროვნების რაღაცა საოცარი აპოკეა. თუ გაინტერესებთ რა თქმა უნდა თქვენ მოგეზარებათ. კი ბატონო, ნახეთ როგორ ხდება ეს ვაქცინები პრაქტიკულად გახლავთ იმუნური სისტემის მოტყუება. ადამიანი ატყუებს ძალიან მოხერხებულად, მოქნილად იმუნურ სისტემას. ადამიანი ატყუებს ამ იმუნურ სისტემას რა თვალსაზრისით, რომ მას უქმნის ილუზიას უქმნის იმუნურ სისტემას, რომ მასში შეიჭრა ეს გამომწვევი, რომელსაც ჩვენ ვებრძვით და უკეთებს იმუნური სისტემას მობილიზაციას, რომ მან გაილაშქროს და გაანადგუროს ესა. უკეთებს როგორ? თქვენ იცით ალბათ ეგრეთ წოდებული spike პროტეინის საწინააღმდეგო ანტისხეულებს გამოყოფს, ამას არ აქვს მნიშვნელობა. როგორ ატყუებს, ხო, ეს არის საინტერესო. მაგალითად, AstraZeneca-ს ვაქცინაში ეს გახლავთ შიმპანზეს ადენოვირუსი, აღებული არის შიმპანზეს ადენოვირუსი. რატო შიმპანზეს? იმიტომ, რომ ეს ადენოვირუსი მოიაზრება ვექტორად. ვექტორი, ჩვენებურად რო ვთქვათ, ეს არის ფოსტალიონი. ფოსტალიონი, რომელსაც მიაქვს ცრუ, ასე თქვათ, ჩვენება, შპიონი როგორ არის ქართულად, ზვერავი, ჯაშუში, რომელსაც მიაქვს დეზინფორმაცია არმიასთან, რაღაცა ისა, ხო, ესე რომ ჩავთვალო დეზინფორმაცია, რომ ამ არმიამ, ასე თქვათ, იმას აკნას, ხო? მიაქვს ეს ინფორმაცია და ნახეთ როგორ მიაქვს. თავარი არის იმისთვის ის, რომ მან მიიტანოს ეს დეზინფორმაცია, მაგრამ თავის წინააღმდეგ არ განაწყოს. იმიტომ არის აღებული შიმპანზეს ადენოვირუსი, რომ შიმპანზეს ადენოვირუსზე არ უნდა მოახდინოს იმუნურმა სისტემამ რეაგირება და არ უნდა გადაერთოს შიმპანზეს ადენოვირუსზე, ის უნდა გადაერთოს ამ DNM-ზე. გამიგეთ, ხო? რა განსხვავება რუსულ ვაქცინებში არა შიმპანზეს ვირუსია, არამედ გამოყენებული არის ჩვეულებრივი ვირუსი, როგორც არის, ასე თქვათ, გრიპის და ამ ვაქცინის შეყვანის დროს დიდი ალბათობა არის, რომ იმუნურმა სისტემამ ისედაც იმ გრიპს იერიში მიიტანოს არა ამ ვირუსით შეყვანილ ამ იმაზე RNM-ზე, არამედ მიიტანოს იერიში ამაზე და ბუნებრივია მოაკლდება ყურადღება იმ ნაწილაკს, იმ RNM-ს და გადავა ამაზე. ამით ჯობია. მაგრამ, რასაკვირველია, ეს ვირუსი შედის ბირთვში, როგორც მოგახსენეთ, მერე იქ ხდება მთელი ამბები, რეპლიკაცია, ტრანსლაცია, წარმოიქმნება და გამოდის უჯრედიდან და მერე უკვე ჩვეულებრივი სცენარით ვითარდება. ზუსტად ისეთივე სცენარით ვითარდება, როგორც ვითარდება მაგალითად იმისი, რა ქვია, Moderna-ს და Pfizer-ის ვაქცინაზე. ესეთი სიტუაცია. ეხლა მეორე რა არის, კიდე ყველაზე მთავარი. ეს ვაქცინები, ახალი ვაქცინები არ შეიცავენ ისე დანამატებს, როგორცაც შეიცავდნენ ძველი ვაქცინები. წითელა ყვაყურა, წითურა, ჩუტყვაველა, გრიპი, ისინი. ეგენი რასაც შეიცავდნენ. ხო, ისინი შეიცავდნენ გაცილებით უფრო ბევრი აგრესიულ დანამატებს, ადიუანტებს, და რასაკვირველია, ამ ადიუანტებზე ადამიანის იმუნური სისტემა ილაშქრებდა. ასე მაგალითად, გრიპის ვაქცინაში იყო ოვალბუმინი, კვერცხის ცილა. და თუ ადამიანს ჰქონდა ძალიან სერიოზული რეაქციები კვერცხზე, ამ ადამიანისთვის ამ ვაქცინის გაკეთება არ შეიძლებოდა. შეიცავდნენ ეს ვაქცინები MRI, თქვათ, წითურა, ყვაყურა, ჟელატინს. ჟელატინი არის მიღებული მსხვილფეხარ ქოსანის, იცით ხო, იმისგან, ხრტილებისგან და თუ ადამიანს ჰქონდა სერიოზული რეაქციები, მაგალითად, ძროხის ხორცზე ან რაღაც ხორის ხორცზე და ასე ჟელეზე, ჟელატინზე, ბლომანჟეზე, როგორც იტყვიან,
არ შეიძლებოდა თიმეროსალს შეიცავდა ანტიბიოტიკებს და ასე შემდეგ. ეს ვაქცინები პრაქტიკულად არ შეიცავენ არაფერს, გარდა იმ RNN-ისა და DNM მოლეკულის, შეიცავენ ნატრიუმის, მარილებს, შეიცავენ მაგნეზიას, ხოლესტერინს და რაც თავარია, შეიცავენ პოლიეთილენგლიკოლს ერთი და მეორე პოლისორბატს. პოლიეთილენგლიკოლი და პოლისორბატი გახლავთ ცხიმოვანი მჟავეები, გამიგეთ, ხო, ცხიმის მოლეკულებია, ცოტა მაღალ მოლეკულურია. და შესაძლოა ამ მოლეკულებზე განვითარდეს ადამიანის რეაქცია, ისეთივე რეაქცია, როგორც ვითარდება მაგალითად არაქისი. თქვენ იცით ალბათ, არაქისი დღეს გახლავთ მსოფლიოში ნომერი 1 პროდუქტი, რომელიც იწვევს ყველაზე მეტი ანაფილაქსიურ რეაქციებს. 6-ჯერ არის მსოფლიოში გაზრდილი. მსოფლიოს ყველა ქვეყანაში არაქისზე ანაფილაქსიური რეაქცია. ისევე როგორც ფუტკრის ნაკბენი იწვევს ანაფილაქსიურ რეაქციას, ისევე როგორც იწვევს ანტიბიოტიკები, ტკივილ გამაყუჩებლები, მიორელაქსანტები, რომლებსაც ჩვენ გვიკეთებენ ოპერაციის დროს, გამიგეთ, ანუ აი ესეთივე ვარი, არაფერი განსხვავებული არ არის, გაცილებით უფრო ნაკლებად იწვევს. ეხლა დგება საკითხი, რასაკვირველია, სად არის ეს პოლიეთილენგლიკოლი და სად არის პოლისორბატი, ხო? ნუ იცით რა, ადამიანის პოვნა, რომელსაც არ ქონია კონტაქტი აი ამ, ასე ვთქვათ, ნივთიერებებთან, ეხლა შეუძლებელია კბილს ვიხეხავთ, ხო? შეიძლება იყოს კბილის პასტაში, შეიძლება იყოს ნაყინში, შეიძლება იყოს სხვადასხვა მედიკამენტებში, პარფიუმერიაში, გამიგეთ, შეიძლება იყოს საფაღარათე მედიკამენტებში. ამიტომ ადამიანები, ზოგიერთი ადამიანი არის ასე ვთქვათ, სენსიბილიზირებული, ანუ მომატებული აქვს მათ ეს ანუ გრძნობელობა. ამიტომ რაღაცა გარკვეული რისკები იმისა, რომ ვთქვათ, ამ მედიკამენტის მიღების დროს მოხდეს რაიმე მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, ანუ მსუბუქი ან მეტნაკლებად მძიმე რეაქციები, ასეთი რეაქციები არის, გამიგეთ, ანუ რისკები მეტნაკლებად არის. ამიტომაც არის შესაბამისად მოწოდებული ყველაფერი ის, რაც არის მოწოდებული, წესიერი გამოკითხვა ადამიანის, დადგენა არის თუ არა ის რისკი ჯგუფის და რასაკვირველია, მე მასზე დაკვირვება და რასაკვირველია კომპეტენტური დახმარების გაწევა. რამე თუ კომპეტენტური დახმარების გაწევის დროს არც ერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. არც ერთი არ დაფიქსირებულა, თუ იცით, ხო, სტატისტიკა პირველი 5 მილიონ ვაქცინაციაზე, თქვათ, იგივე Pfizer-ზე იყო სულ 50 შემთხვევა, პირველი 2 სიკვდილიანობა არც ერთი სიკვდილი არ იყო, არც ერთი. პირველი 2 მილიონ ვაქცინაციაზე იყო 21 შემთხვევა, იმაზე, რა ქვია, AstraZeneca-ზე და ასე შემდეგ და არ ყოფილა არც ერთი, ანუ რო შევაჯამოთ, ნუ ამიზეზით თან თქვენ ალერგია, მაგიტომ კიდევ ამის გამოცდილება გაქვთ და დანამდვილებით შეგვიძლია გენდოთ, რომ ამ რისკის გამო თავის შეკავება, რომ რაც ჩვენთან მოხდა кейსი, ამის შიშის გამო თავის შეკავება არ ღირს. როგორ არის ეს кейსი, რაც მოხდა, იცით რა, აი ძალიან რთულია ჩვენ ვიმსჯელოთ, ეხლა ეს იყო ანაფილაქსიური რეაქცია. ეს იყო ანაფილაქსიური რეაქცია თუ იყო ანაფილაქტოიდური რეაქცია. ეს ორი რეაქცია არის ზუსტად ერთნაირი კლინიკურად, განსხვავება პრაქტიკულად არ არის. ანაფილაქსია უფრო მეტად ერჩის გულსიზრახთა სისტემას შედარებით ნაკლებად. ერთი არის კლასიკური იმუნური რეაქცია, მეორეში იმუნური რეაქცია არ მონაწილეობს. და ის რაღაცები, რაც მე ჩამოგითვალეთ სტატისტიკა, აი ამდენი 5 მილიონი, იქ ანაფილაქსიური რეაქციების ძალიან დიდი პროცენტი არ იყო ანაფილაქსიური, არ აღმოჩნდა. აღმოჩნდა ანაფილაქტოიდური რეაქცია. ამიტომ იმ შემთხვევაში დიაგნოზის გამოტანა ძალიან რთულია. რა მოხდა ჩვენ? ხო, რა მოხდა სინამდვილეში? იყო ანაფილაქსია, იყო ანაფილაქტოიდური რეაქცია, თუ რამე სხვა იყო. მოკლედ, რაც არ უნდა ყოფილიყო, ეგ არ არის მიზეზი, რომ ადამიანმა გონებაში კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს, ვაქცინა გაიკეთოს თუ არა. თუმცა ვაქცინა გაიკეთოს თუ არა, ბევრი სხვა მიზეზის გამო უარყოფენ ხოლმე, ან იძახიან, რომ არ გავიკეთო და აი თქვენ ყველაზე მეტად ისეთად რა მე გეჩვენებათ, აი განადამაჯერებლად არამედ აი ამ არგუმენტებს შორის ყველაზე მეტად რომელ არგუმენტს უგებთ, როცა ამბობენ, რომ აი მაგალითად მე რა მაინტერესებს ისეთ მივხვდი, რომ ორ კითხვაზე ერთად თუ შეძლო. თავშად თუ იცით თან წარმოდგენა გაქვთ, რომ აცრილიყო მარტო
რისკ ჯგუფები რა რატო არ შეიძლება დამით დამთავრებულიყო პრობლემა რატო არის ყველასაც რა აუცილებელი ნუ მოგახსენებთ იცით რა ეს ამბავი გადასაწყვეტია არა ჩემი სპეციალობის ადამიანის გესმით ხო ეს ჩვენი პრობლემა კიდე ერთი რამეა მე ახლა გუშინაც მქონდა ტელევიზიაში გამოსვლა და იქაც დავაფიქსირე ჩემი პოზიცია ძალიან სერიოზული პრობლემები წარმოაჩინა ამ ვაქცინაციამ არ შეიძლება ამ დროს ჩაერიოს ესეთი შაკითხებში ანუ ვინ უნდა როგორ უნდა საზოგადოება როგორ უნდა აიცრას დაიხუროს თუ არა სკოლა დაიხუროს თუ არა და ასე შემდეგ ამის გადაწყვეტილება უნდა მიიღონ პროფესიონალებმა მე ლაპარაკი მაქვს არა ალერგოლოგზე კლინიკურ იმუნოლოგზე იმაზე დერმატოლოგზე, თქვა თერაპევტზე, ეხოსკოპისტზე. ეხლა სპეციალურად თუ ასახელებ ამ იმას, რა ქვია, სპეციალობებს, იმიტომ თუ ადევნებდი თვალყურს, სწორედ ასეთი პროფესიის ადამიანები გამოდიოდნენ და გამოთქვამდნენ თავიანთ თავს. ეს არის მიუღებელი. ასეთი პასუხები, ასეთი კითხვებზე პასუხები უნდა გასცენ ზუსტად იმ ადამიანებმა, იმ პროფესიის როგორიც არის ეპიდემიოლოგი, ხო, როგორიც არის ინფექციონისტი, როგორიც არის ვინც ერკვევა ვაქცინას. რა არის ეპიდემიოლოგი? ეპიდემიოლოგი გახლავთ ადამიანი, რომელმაც იცის მინიმუმ 50-100 წლის ისტორია ინფექციური ეპიდემიების ისტორია. გესმით ხო რაზეა ლაპარაკი? შეიძლება რაღაცას კითხავთ, ნახეთ, მithumetes თუ სხვა არხზეც ამაზე ლაპარაკეთ. აი ესეთი რაღაც კითხვა რო დავსვა. ესე იგი თქვენავთ ალერგოლოგმა არ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება სკოლები ჩაიკეტოს თუ არა რასაკვირველია ალერგოლოგმა არ უნდა მიიღოს იმან არ უნდა მიიღოს იმან არ უნდა მიიღოს სკოლები ჩაიკეტოს თუ არა ან და რა მაინტერესებს იმუნოლოგი თუ რა ქვია მაგას იმუნოლოგი როგორ ფიქრობთ იმუნოლოგი არის ამ საკითხის სწორი გადამწყვეტი ხომ არ არის როგორც მინიმუმ ჯგუფში მორალუროლოგი სიტყვანი ანუ ადამიანი ვინმაც 100 წელი და 1000 წელი მიმდინარე მორალური აზრები შეისწავლა და ისიც მონაწილეობს სკოლის ჩაკეტო არ ჩაკეტვის აქტში მაგალითად შემთხვევით ხომ არ ძალადობთ ან ესეთი კითხვები იმიტომ რომ თუ კი პროფესიონალებზე ვლაპარაკობთ პროფესიონალი ექიმები კი არ არიან პროფესიონალი ადამიანები არიან ვისაც სამშობლო უყვარს ამ სიყვარულთან ერთად შესწავლილი აქვს საზოგადოებრივი მორალი საზოგადოებრივი წყობა ნანახი აქვს შეცდომები რომლებიც სხვადასხვა იდეოლოგიებმა დაუშვეს იცის ბოროტება რა არის სიკეთე რა არის ასე შემდეგ ამაზე აქვს დრო დაკარგული საკმარისი რაოდენობა და როდესაც გამოდის ჩვენი პატივსაცემი სამეული ექიმების არ მინდა თქვენ არ ვიცი მე თქვენი კონტექსტი იქიდან ისენი არიან თქვენი აზრით ან იმუნოლოგები გახდებიან ხვალ კომპეტენტური ამ იმუნოლოგებს მორალი არ ჭირდება რომ გაერკვნენ ოღონდ ისეთ მორალში კი არა სადღეგრძელოზე როდესაც იძახი პროფესიონალურად მორალში ისეთივე პროფესიონალი ობიექტური სუბიექტური რა არის ესეთ სამყაროში ხომ და იყო კარგი და ცუდი ხომ და ესმოდეს სიკეთე და ბოროტება აზრი ნაფიქრი ხომ და კონდეს გონია რომ სკოლა როდესაც იკეტება და საზოგადოებასთან როცა იწყებ ურთიერთობას ექიმებია ექიმის აი მე რომ ვიყო მორალოლოგი რა სიტყვაზე მე შეიძლება ექიმის აზრები მომესმინა მაგრამ ექიმი რომელიც ეთერში მე ძალიან შემაწუხა რაღაც მომენტში ჩვენი ექიმები ვინც არიან არ დავიწყებ კონკრეტულ დასახელებას ის რომ დგას და იქ მელაპარაკება ისეთ რაღაცას კი მაგრამ სასწორის მეორე მხარე სიცოცხლეა მაშინ უნდა დავჯდეთ და ხე შე რა იცი სასწორის მხარეებზე როგორი წოდება მორალები როგორი წოდება ეგენი არ იცი და უბრალოდ სადაც გაგონილ იმას და მე მაწუხებს რომ თქვენ მაწუხებსა თან კითხვა თან გაგიზიარეთ ახლა რა არ ფიქრობთ რომ არა მარტო არა ალერგოლოგები არამედ იმუნოლოგებიც არ უნდა წყვეტდნენ სკოლა ჩაიკეტოს თუ არა იმუნოლოგებმა შეიძლება თქვან ჩვენი აზრით ესეთი და ესეთი რისკების წინაშე ვდგევართ მაგრამ გადაწყვეტილების მიღების აქტთან კავშირი მე ხო ეგ ვთქვი ახლა რა მე მგონი ზუსტად იგივე ადგილას ხო მოპატი იგივე ანუ ესეთ საკითხებს ჩაიკეტოს რამდენი ხნით ჩაიკეტოს როგორ იყოს გესმით ხო ამას უნდა წყვეტდნენ სპეციალისტები
ხო. სპეციალისტები, რომლებიც მე თქვენ ახლა დაგისახებთ. არა მარტო იმუნოლოგი. არა ალერგოლოგი, არა იმუნოლოგი, არა ასე თქვა. ეს არის სპეციალობა, ეპიდემიოლოგია და ეს ვაქცინოლოგია და ესენი არის ძალიან სერიოზული სპეციალობა, ათასეული და ასეული წლების ისტორიის გამოცდილების ადამიანები, ვინც ეს უნდა იცოდნენ, ეს უნდა იცოდნენ, იმიტომ რომ ახლა მე რაიციან ამათმა. მაგას მე ვერ გეტყვით ახლა სამწუხაროდ ეს ჩემს მიმართ ესეთი ასე თქვა შეკითხვა, ჩემს მიმართ დასმული შეკითხვა მე ვფიქრობ ეს არ არის, იმიტომ რომ ჩემი კომპეტენცია ეს არ არის, იმიტომ რომ მე ვერ ყვევი ამაში და ვინც ვერ ერკვევა, იმანაც უნდა აღიაროს. მაშინ კითხავთ, ალერგიული ფონი რო იყოს სიტყვაზე ქვეყანაში, ალერგიის გამო რო ხდებოდეს, რამე პრობლემაა. არ ვიცი, რამდენად შეიძლება ალერგიის გამო მასშტაბური პრობლემა საერთოდ ხდებოდეს, ეგ არ ვიცი, მაგრამ და თქვენ უკვე ალერგოლოგი ხართ და უკვე თქვენი საქმე არის. აი თქვენ თავს უფლებას მისცემდით, რომ გადაგეწყვიტოთ სკოლა ჩაგეკეტათ თუ არა, მხოლოდ და მხოლოდ ალერგოლოგიური ცოდნიდან გამომდინარე. არა, რასაკვირველია, ამ საკითხებს წყვიტავენ მთელ მსოფლიოში, ანუ ჯგუფები, სადაც არიან, რასაკვირველია, იმუნოლოგიის გარეშე და ინფექციისტონისტის გარეშე და ალერგოლოგის გარეშე და მით უმეტეს რა ქვია, ეპიდემიოლოგიის გარეშე ეს საკითხები არ წყდება, რასაკვირველია. აი ეს ხუთეული და ექვსეული ჩავთვალეთ, ამათმა სკოლის დაკეტვის საკითხი როგორ უნდა გადაწყვეტო? არ ვიცი, ნუ ისინი წყვეტდნენ თუ მაგაში მე არ ვიცი, სამწუხაროდ არა ვარ, მე ჩემი აზრით ეს რასაკვირველი არ არის მათი გადაწყვეტილება, ისინი მე რამდენადაც ვიცი, ისინი არიან ძალიან მჭიდრო კონტაქტში აი ამ საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ისინი იქიდან ღებულობენ ამ რეკომენდაციებს. ეხლა რა თუნდა თქვენ ალბათ გესმით ახლა იცით რა ადამიანს არ უნდა დავაბრალოთ ის რასაც არ იმსახურებს. ახლა მე ძალიან ეჭვმეპარება საქართველოში ასეთი სერიოზულ სიტუაციაში ვინმე მოიძებნოს რომელიმე მოქალაქე სპეციალისტი იქნება თუ ვინ იქნება რომ ესეთი ფორს მაჟორულ სიტუაციაში თავის თავზე აიღოს აი ესეთი სერიოზული პასუხისგებლობა მე ეჭვმეპარება რომ ვინმე გარისკოს ეს გესმით ხო ეს ვრცელდება ასე ამიტომ მე დარწმუნებული ვარ ნამდვილად რომ ეს ადამიანები ღებულობენ აი ამ ასე თქვა ჩვენი უცხოელი სერიოზული ასე თქვა ძალიან სერიოზული კოლეგების რეკომენდაციებს რასაკვირველია ხო ეხლა როდესაც ლაპარაკი იყო Pfizer-ის ვაქცინაზე რომელი ავარჩიოთ ხო ეხლა რა თუნდა ლაპარაკი რომ Pfizer-ი იყო არჩეული რომ რო არ მომხდარიყო რაღაცა ხო სიტყვაზე ხო თუმცა მეორე მხრივ ამ AstraZeneca-მაც პრინციპში რა დააშავა აი ერთი არგუმენტი კმარა მარტო იმისთვის რომ ინგლისელები იცრებიან AstraZeneca-ით ინგლისი მედიცინაში თანამედროვე მედიცინაში იცით სად არის აი სადღაც როგორც ყველაფერი დანარჩენში ყველაფრის მიუწვდომელია სხვათა შორის აი ამ ჩვენი ყველაზე დიდი მეზობლების და იგივე ამერიკის შეერთებული ინგლისი არის ცალსახად გასული სადღაც იქითკენ ინგლისის მედიცინა ხო ყველა ჯენერიც ინგლისელი იყო და მთელი ეს ვაქცინოლოგები და ყველა თუნდაც ეს არგუმენტი კმარა იმისთვის რომ შენ ასე ვთქვათ არ წაშალო ვთქვათ და ესე იგი გადააგდო სიტყვაზე თუ უხეშად რომ ვთქვათ აი არ ენდო ხო AstraZeneca ლეგიტიმურია ხო რასაკვირველია ეხლა აქ აი ესეთი სიტუაცია ნუ ფაქტი არის ის რომ ეხლა რასაკვირველია ეხლა ვაქცინაცია ვისი ამოვნებს და საერთოდ ნემსის გაკეთება ან თუნდაც ტაბლეტის დალევა როდესაც რასაკვირველია ჯობია რომ არ მიიღო და ჯობია წყალს ვავდე ასე ვთქვათ ნამდვილ ნატურალურ წყალს ეს რასაკვირველია უკეთესია მაგრამ ამ დღეს ესეთი სიტუაცია შეიქმნა და ამ დროს რასაკვირველია ლაპარაკია ყველაფერი უნდა განისაჯოს ძალიან გონივრულად ძალიან გააზრებულად და რასაკვირველია თქვენ მორალზე რო ლაპარაკობდით მორალური ამბებიც არის რასაკვირველია მორალი რატო ვიძახით მე მორალი რაზე მეჩვენება იცით რასაკვირველია საკითხი დგება აქ სოლიდარობაზედაც იმიტომ რომ ადამიანები ვინც იცრებიან გამიგეთ ხო ისინი მარტო თავს არ იცავენ და საკუთარ თავს და საკუთარ ოჯახებს ხო ესია არის გარკვეული კოჰორტა ადამიანების რომელთა აცრა არ შეიძლება ელემენტარულად ხო მაგალითად ფეხბურთზე კალებს არ ცრიან სიტყვაზე ვიძახია ასაკოვან ადამიანებს რომლებსაც აქვს სერიოზული პრობლემები არ ცრიან და ასეთი ადამიანები ქვეყანაში არიან ძალიან ბევრი გამიგეთ აი ამ ადამიანების დაცვა ხდება სწორედ იმითი რომ
მაგრამ იცით რა, სიტყვა სოლიდარობა ცოტა შეიძლება ხო, შეიძლება მებაყოფლობითი მოვლენა არ არის, ანუ თქვენ არ შეგიძლიათ მე ძალით გამხადოთ სოლიდარი. სოლიდარობა თავისი არსით ესეთია. თავიდან ბოლომდე არის მებაყოფლობითი ბუნებრივია და შენი მაგრამ აი სიტყვაზე გეუბნები ის ექიმი რომელიც გადაწყვეტს რომ პირბადე უნდა გამიკეთოს სახეზე ეგ რატო არ არის ანუ ეგეც ხო სოლიდარობის მომენტია და სოლიდარობას რატო მაძალებენ ნუ ეგ ახლა და ხვდებით მე კარგით მანდ არ წავიდეთ მე მგონია რომ ის 6-ეული ალერგოლოგი იმუნოლოგი დაჯდებიან ესენი ექიმები არიან ჩემი უღრმესი პატივისცემა ყველა იმ პროფესიონალი ადამიანისადმი რომელსაც თავისი ცხოვრების გარკვეული ნაწილი მიუძღვნა იმას რასაც მიუძღვნა და იმდენი დრო აღარ ქონდა რომ სხვა რამისთვის მიეძღვნა ეგრე გამოდის ეგრეც უნდა იყოს ყველა ჩვენსაც ვაკეთებთ მაგრამ ეხლა ექიმი რომ მოვიდეს და მე მითხრა სიტყვაზე მარკეტინგზე პირობითად მე ბევრი წელი მარკეტინგს მივუძღვენი ხო მე რომ მითხრა ექიმმა მარკეტინგზე დამიწყოს ჭუის სწავლება ვეტყვი რა ოთახში დავждებით მიმჟელებ და ყველა არგუმენტში მოვუგებ რა რაც იმ საქმეს შეეხება და აქაც მგონია რომ ეს ექიმები პრინციპში და ის მაგარი ფენომენი აღწერეთ ვინ აიღებს პასუხისმგებლობას დღეს მოვყევი ერთხელ უკვე რაც გამოფენაზე ვიყავი პროექტორების კომპანიებს ვარჩევდით აქ მუზეუმისთვის ხო და ესე იგი იყო Sony, Panasonic რაღაც ესენი გამოფენაზე და აქეთ იყო რა ჩინური კომპანია. ამასაც პროექტორი ქონდა. მივდივარ ამ ჩინურ კომპანიასთან და ვეკითხები. ვუყურებ შენ გამოსახულებას მომწონს. ისეთივეა როგორც იმათი Sony-ს და რატო შენი ღირს 4ჯერ იაფი და რატო უნდა ვიყიდო იმათი რა ვეკითხები რა. შემოხედა კაი კაცი იყო ჩინელი. ეს თარჯიმანი ყავდა უბრალოდ ინგლისურად ხა იმედია რომ იმან არ თარგმნა სხვანაირად მაგრამ ჩინურად მითხრა ყოველ შემთხვევაში და იმან ნათარგმს გიყვებით ხა დანამდვილებით ვიყო დირექტორი ვარო და მეგონი ნახდათ ეს სიბძნე ექნებოდა ეგ იმას ეგონა რომ მე ვარ ინჟინერი რომელიც გამოაგზავნეს გამოფენაზე კი ვიყავი მფლობელი იმ ჩემივე გამოფენი ჩემივე იმის და მაგრამ მაგია ვერ გაითვალისწინა მე ვნა ლევან თუ იცხარო შენო ესე იგი რომ წარმოიდგინო რომ წაიღეო Sony-ს პროექტორები და ჩვენი პროექტორები. ალბათობა იმისა, რომ გაფუჭდება რომელიღაცა ერთნაირია თითქმის რა, ანუ ჩემი უფრო უარესი არ არის, მაგრამ როცა გაფუჭდება Sony-ს პროექტორი, შენი თქვი, რა უქნა, Sony-ს პროექტორიაო და თუ გაფუჭდება ჩვენი ეგრევე შეგდგებიან და გეტყვიან რატო იყიდე კი მაგრამ ჩინურიო და შენ ხო ვერ აუხსნი იმას რომ ეს Sony-ს გაფუჭდებოდაო და ამიტომ უნდა იყიდო Sony და არ უნდა იყიდო ჩემი პროექტორიო. იგივენაირად გამოდის ის ექიმების ჯგუფი პასუხისმგებლობას ხუდან მოვიდა რაღაც რეკომენდაცია და ეხლა რა ვარი მთელი ქვეყნის წინაშე აიღო შენ ეს პასუხისმგებლობა ეხლა გაქვს სათქმელი ექიმს მე მივსდიე იმათ რეკომენდაციებს, როგორც მე რო ვთქვა, რომ მე Sony ვიყიდე რა, მეკრე ხა თუ არ ვარ და მე მივსდიე იმათ რეკომენდაციებს, ხალხი თუ მოკდა რა ჩემი ბრალია, რამე ჩემი რომ მექნა ამის გაბედვა აღარ შემილია, იმიტომ რომ ჩემით რომ მექნა რამე რომ მომხდარიყო იგივენაირად, всё. ნუ რეცით როგორ არის, მე ახლა იმ 6-ვეს ვიცნობ, ყველას ძალიან კარგად. მე ძალიან დიდი ეჭვი მეყარება რომ მათ თავიანთ თავზე აიღოთ თავით ბოლომდე რასაკვირველია გარკვეული პასუხისმგებლობა როგორც პროფესიონალებმა აიღეს მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ისინი მაქსიმალურად ითვალისწინებდნენ ყველაზე მაღალი დონის ექსპერტების აზრს და ამაში ახლა ორი აზრი არ არის მეც რომ მათ ადგილზე ყოფილიყავი მეც რასაკვირველია ამას გავითვალისწინებდი მიუხედავად იმისა რომ ჩემი მეორე მესამე სპეციალობა გახლავთ ძალიან უცნაური სპეციალობა რომელსაც მე თითქმის 27 თუ 28 წელიწადი მივსდევ ჩვენ ცენტრიც გვაქვს ეს არის მტკიცებითი მედიცინის ცენტრია და მტკიცებითი მედიცინის ასოციაცია ეს არის ახალი მეცნიერება ნუ ახალი როგორ 90-იან წლებში გაჩნდა აი ძალიან მარტივად რო გითხრათ ეს არის მედიცინაში არსებული ინოვაციების, მიდგომების ძალიან სერიოზული დაუნდობელი ფილტრი, რომელიც ფილტრავს, რომელიც ებრძვის, რომელიც ეძიებს ტენდენციებს, ინტერესთა კონფლიქტებს, აი ამ ინტერვენციებში, ამ რეკომენდაციებში, რომლებიც
უამრავია, ხო, გესმით არა? ეს მეცნიერება. კვლევის ობიექტია. ეს არის სპეციალური მიმართულება თავისი მეთოდოლოგიებით, ანუ როგორ უნდა მოიძიო ლიტერატურა, როგორ უნდა შეაჯამო, როგორ უნდა დასვა შენი დიაგნოზი, რამდენად არის ეს კვლევა მაგალითად სარწმუნო, უნდა ენდომას თუ არ უნდა ენდოს სიტყვაზე გამიგე. აი ამას აწარმოებს ეს მეცნიერება და ამ მეცნიერებაში ჩართული არიან თანამედროვე მედიცინის ყველაზე დიდი გრანტები, უზარმაზარი ადამიანები და იყვნენ ჩართულები ეს თავიდან კანადელებმა შექმნეს ეს მიმართულება, მერე ბრიტანელებმა აიყვანეს საერთოდ ცაში და დღეს მთელი მეცნიერება, მთელი სამედიცინო მეცნიერება არის ორიენტირებული ამაზე და ჩემი ვალდებულება, ჩემი აი ამ თვალსაზრისით სწორედ არის ის, რომ ყველაფერს უნდა მიუდგე კრიტიკულად. ყველაფერი უნდა გააკრიტიკო, ყველგან უნდა ეძებო ტენდენცია, ინტერესთა კონფლიქტი, იმიტომ რომ ეხლა ეს ტენდენციები და ინტერესთა კონფლიქტები თანამედროვე მედიცინაში არის ძალიან სერიოზულ დონეზე. რო გითხრათ პროცენტები გაგიკვირდებათ, ეს არის 90%-ზე უფრო მეტი. გესმით ხო? ანუ მოწოდებული ინტერვენციები, მოწოდებული რეკომენდაციების უდიდესი ნაწილი არის ტენდენციური, არის ინტერესთა. რას ნიშნავს ტენდენციური? ანუ რაც ფარმაცევტული კომპანიის ტენდენციას რო ითვალისწინებს, ან თავრობისას ესეთ რამეს გულისხმობ თუ რას? ფარმაცევტული კომპანიის ტენდენცია არის ინტერესთა კონფლიქტი და ტენდენციები გახლავთ პუბლიკაციური ტენდენციები, კვლევების ტენდენციები, ეს ნიშნავს იმას, რომ კვლევარები როგორც წესი დაინტერესებულნი არიან მიპოვნონ ის, რასაც ეძებენ. და შესაბამისად რეზულტატები, კვლევის აუთკამები ეგრეთ წოდებული, ანუ შედეგები, როგორც წესი არის პოზიტიური. სულ პოზიტიური, უმრავლეს შემთხვევაში პოზიტიური რეზულტატები. და როგორ უნდა გაარჩიო ის აი მოკლე ხერხი რომ ეგ არის მთელი ხელოვნება, ასე ვთქვათ, მთელი ამბები, როგორ არის ეს შემოიღო პირველად არჩიბალდ კოხრეინმა, ინგლისელმა პროფესორმა, რომელიც გარდაიცვალა რამდენიმე წლის წინ. მან შექმნა სპეციალური კოლაბორაცია, რომელიც დღეს თითქმის 130 ქვეყანაში ფუნქციონირებს. მან შექმნა მეთოდი აი ამ რა ქვია რეპლიკაციური კვლევების, შეგროვების, ანალიზის, ანუ შემდგომ დასკვნის დადების, ეს არის სპეციალური საიტები, სადაც ეძებენ და დღეს ყველაზე მაღალი დონის ექიმები აკადემიურად, ანუ მომზადებულები, სწორედ აი აქ ეძებენ აი ამ რეზულტატებს და აი ამაზე არიან ორიენტირებული და არა მაგალითად Google-ში ვთქვათ, სადღაც რაღაცა საიტებზე, ხო, PubMed-ში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს არის, გამიგეთ, ხო, ანუ რასაკვირველია ამ ვაქცინამ ეს ფილტრები მეტნაკლებად უკვე გაიარა, გამიგეთ, უკვე არის ამასთან, მაგრამ ნუ რასაკვირველია, ბუნებრივია ერთ წელიწადში ამ ფილტრების თავიდან ბოლომდე გავლა არ არის მარტივი, გესმით, ხო, იმიტომ რომ იცით როგორ არის უამრავი მედიკამენტი, რომელიც იყო თანამედროვე მედიცინაში შემოსული, მათმა ვერ გაამართლეს, ვერ გაუძლეს ამ ფილტრებს და უამრავი მედიკამენტი დაილექა, ანუ გაქრა. იმიტომ რომ არ დაადასტურა ამ მედიკამენტებმა ის, რასაც მას აბრალებდნენ. ეს ძალიან ცნობილი ფენომენია, ძალიან ცნობილი ფენომენია და დღეს აი ესეთი სიტუაცია არის, რასთანაც სხვათა შორის ბრძოლა, რასთანაც რისი თავიდან აცილება ძალიან რთულია. არ არის მარტივი და ეს არის მთელ მსოფლიოში ყველგან, არ გეგონოთ რომ ასე ვთქვათ, ეს ჩვენთან კიდევ უფრო ნაკლებად არის ბუნებრივი, აი ცივილურ ქვეყნებში ამასთან არის ინგლისელები არიან ამასთან დაკავშირებით დაუნდობლები პრაქტიკულად სერიოზულად ასე ვთქვათ კითხვის ნიშნებს ვავენ, სერიოზულად ებრძვიან, სერიოზულად ფილტრავენ ამ ეგრეთ წოდებულ ტენდენციებს, ბიაზი ქვია ამას, ბაიაზი ქვია ინგლისურად და უამრავი ესეთი ძალიან ასე ვთქვათ საინტერესო ამბებია. ნუ ადამიანი თუ ამ მეცნიერებაში ერკვევა, ის რაღაცა ცოტა კრიტიკულად, სკეპტიკურად უყურებს ამას და ადამიანი, ვინც ამაში არ ერკვევა, ის აპრიორულად ასე ვთქვათ თulis, რომ ასე ვთქვათ ეს სწორია და აი ესეთი ისე ნეტა ეგ მეთოდი, რაც მან რითაც თქვენ ხელმძღვანელობთ, არ გამოდგებოდა fake news-ების დადგენაში? ეს მეთოდი სწორედ არის მაგისთვის. ხო, მაგრამ ეგ მეთოდი შეიძლება სამედიცინო კუთხით ბაესების დადგენაში არის, ზოგად იმაში. ხო, იგივე რამეს ვერ გადმოვიტანდით, იმხელა პრობლემაა ეს. ჟურნალისტიკაში მე ვიცი, რომ არის ესეთი მეთოდი, არის 6 თუ 7 questionnaire არის ესეთი, სხვათა შორის პირველად მოვისმინე Voice of America-ში, VOA-ში.
იქ არის fake news-ი, სადაც პირველად გვაჩნდა ეს ტერმინი და სხვათა შორის იქ აღარ მახსოვს, იქ ჩამონათვალი არის, რომ fake news-ების თავიდან აცილების 6 შეკითხვაა. მართლა არის ეგეთი? სხვათა შორის თუ გაინტერესებთ, მაქვს ჩაწერილი რა თქმა უნდა, თუ გადმოწერთ Voice of America-ში არის, რა ქვია. ხომ არ იქო ბევრი რამე იქნება, როგორ გავიგო ეს კონკრეტული. აი მე ვფიქრობ ვიპოვნი და თუ მაშინ მეკითხოთ მე ესე რომ გადმოგიგზავნოთ და კომენტარში დავდებ მაყურებელს რომ ნახოს. მოგასმენთ ძალიან საინტერესო რა. რა მეინტერესებს თქვენი აზრით ახლა როგორი პირი უჩანს. ნუ ბოლო ავიცრებით და ეს ვირუსი ვაქცინებით შემოვა, ხო? და გავედით, გავაგრძელეთ ცხოვრება. ანუ ძალიან მაღალი შანსი არის, რომ ან დაბალი შანსი არის, როგორ არის სიტუაცია, რომ რაღაც წელიწად ნახევარში სიტუაცია რაღაც ახალი პრობლემის. არა, წელიწად ნახევარში ესე არ ხდება. წელიწად ნახევარში და ესე სწრაფად ესეთი რამეები არ ხდება. ახლა ქვეყანა თუ არ დაიქცა სიტყვაზე და რაღაცა ესე მუტაცია არ მოხდა, ნუ მაშინ ახლა აბა ეხლა რატო მოხდა ხორის გრიპი, იმის გრიპი? ნუ ხო, აი ხო. და ესე მიეყარა, ხო. და ეს რომ ბოლო არ ავიცით. ხო, ანუ მიეყარა ნელ-ნელა, ასე თქვა, დამძიმდა. ნუ ახლა ამის პროგნოზი ძალიან რთულია რა, ანუ იცით როგორ არის ლაპარაკი, ექსპერტები პირდაპირ ესე მარტივად გვეუბნებიან რა, ჭკვიანად მოიქეცით. და იცხოვრეთ ჯანმრთელი წესით რა, გაანებეთ თავი აი იმ რაღაცებს, ნუ მოკლედ ეს მთელი ის არის რა ქვია, სქემა არის და ისინი თვლიან რომ ამის ყველაფრის მიზეზი ისევ და ისევ არ ჩვენ თვითონ რა, ჩვენი ცხოვრების წესი, სტრესული ასე ვთქვათ ისა, ეს დაბინძურება, კვება, ეს მედიკამენტების გაუთავებელი ძალიან პოპულარული ტერმინი გახდა ეხლა overusing of medical care, ესე არის, ანუ რას ნიშნავს, როდესაც თქვენ ალბათ გინახიათ პაციენტები, მე მაგალითად მინახია 16 მედიკამენტი ქონდა პაციენტს დანიშნული და 18-იანიც მინახია. 18 მედიკამენტი, დანამატები, რაღაცები, ისინი გესმით ხო? აი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სერიოზული პრობლემა თანამედროვე მედიცინაში და რასაკვირველია ამის უკან დგას კომერციული ინტერესები. ანუ კომერციული ორგანიზაციების ინტერესები, მათ შორის ფარმაკოლოგიური კომპანიების და აი ამასთან ბრძოლა კანონმდებლობით რატომღაც ვერ ხერხდება და განათლებულ ქვეყნებში სწორედ აი ეს evidence based ან მტკიცებითი მედიცინა არის ამასთან ბრძოლის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ეფექტური, მეტნაკლებად ეფექტური გზა, იმიტომ რომ სხვანაირად ვერანაირად ვერ ხდება ამისი რეგულირება და ვერ მოერია ვერავინ ამას გამიგეთ, ხო? აი ეს მომენტი არის და overusing-ი არის სერიოზული პრობლემა მთელ მსოფლიოში. და ისეთი სტატისტიკებია, რომ ნახოთ, ნუ შემაშფოთებელი სტატისტიკებია, რა ხდება მსოფლიოში, აი ქვეყნებში, სადაც ჩვენ საერთკენა ჩვენ იმაზე რომ ამბობენ ხოლმე, რაც რელიგიურ ორგანიზაციებზე რომ ამბობენ, რომ დაამახინჯეს რელიგია და რაც კომერციულ სამყაროში გადაიყვანეს და ეგრე გამოდის, ამ მედიცინაშიც ესე გამოდის. ახლა თუ კი ფარმაცევტულ კომპანიას არ ვიცი, იცით რა, მე ვერ წარმოვიდგენია, მე ექიმი ვიყო, რანაირად შეიძლება ფარმაცევტულ კომპანიასთან ისეთ გარიგებაში აღმოჩნდე, რომ მე ზედმეტად დაუნიშნო ადამიანს ეს რა, აი ვერც კი ვხვდები, როგორ შეიძლება ეს მოხდეს. ანუ ვერც კი ვხვდები. ნუ სამწუხაროდ ეს ხდება ყველგან, ჩვენთან არა მარტო. ხო, როგორც აი მამაოების რო იტყვიან ხოლმე, ეგეთივე ფენომენია, ფუჭდება ესე იგი ადამიანები. მე ექიმთან რომ მივალ, არც მაინდა-მაინც უსაფრთხო და არ უნდა უგზნობდე თავს, იმიტომ რომ ვიცი, რომ ეს ფარმაკოლოგიური ინტერესი აქვს. ხო, ნუ იცით როგორ არის ჩვენი ქვეყანა, როგორც ყოველთვის გარკვეულწილად რაღაცებში გამოირჩევა ხოლმე, აი ჩვენს ქვეყანაში პირადად მე და ჩემს ასე ვთქვათ, ჩემი შვილებიც ექიმები არიან სხვათა შორის, ნუ მეტნაკლებად წარმატებულები. ძალიან უცნაური ფენომენი მოხდა ჩემს ცხოვრებაში ორჯერ, როდესაც ფარმაცევტული კომპანიის წარმომადგენელმა დაგვირეკა და დაგვემუქრა სასამართლოში ჩივილით იმის გამო, რომ ჩვენ მოვხსენით მედიკამენტი, რომელიც FDA-მ
2009 წელს 12 ივნისს ჩააგდო warning box-ში, ეგრეთ წოდებული და მერე black box-ში. მოხსენით რას ნიშნავს? პაციენტი მოვიდა, რომელიც ღებულობდა უკვე 6 თვე ამ მედიკამენტს, რომელსაც ჰქონდა ძალიან სერიოზული ფსიქონევროლოგიური გვერდითი ეფექტები და FDA-მ ეს პრეპარატი ჩახსნა, იმიტომ რომ სუიციდებზე იყო ლაპარაკი და ასე შემდეგ. და ასე ვთქვათ, იყო მუქარა, რომ სასამართლოში გვიჩივლებდა, მერე ჩვენ ვეძებდით კანონს, რომლის საფუძველზედაც აპირებდნენ ეს ადამიანები ჩივილს და ვერ დავაფიქსირეთ, გესმით, ხო, ვერ ვიპოვნეთ ეს კანონი, სად იყო და ასე შემდეგ. ხო წარმოგიდგენიათ, როგორი ნონსენსია, ესე იგი, ექიმს თურმე არ აქვს უფლება, რომ პაციენტს ასე ვთქვათ უთხრას, რომ იცი რამ წამალს მიიღებ. იცი რა, ეს არ არის ისეთი წამალი გამიგე და ამ დროს ფარმაცევტულ კომპანიას უფლება აქვს, რომ მან გამოგიგზავნოს ყოველდღე მისი წარმომადგენელი და შემოთავაზება მოგცეს და გითხრას. ხო, ეხლა უცხოეთში ესეა მაგალითად, უცხოელი ექიმები ესე არიან, მათ არ უგრძალავენ ფარმაცევტულ კომპანიებთან, ასე ვთქვათ, კარგი გაგებით გარიგებას, ოღონდ ერთი პირობით. შენ თუ რაღაცა წამალს უკეთებ პრომოციო, შენ უნდა იყო აი ამ მტკიცებითი მედიცინის საფუძვლებიდან დარწმუნებული, რომ ეს წამალი ანუ აკმაყოფილებს აი ამ, ასე ვთქვათ, აი ამ იმას, რა ქვია, მონაცემებს გამიგეთ, ხო, რატომაც არა. თუ ეს არის მტკიცებითი მედიცინით დაფუძნებული პირიქით, ეს წამალი უნდა გააპიარო, რომ ადამიანებმა მოხსნან არ გამოიყენონ ის მედიკამენტები, რომლებსაც არაფრის, ასე ვთქვათ, მაქნისი არ არიან და საშიშნიც არიან ძალიან ხშირად. ადამიანებისთვის ზოგჯერ სერიოზულ პრობლემებს უჩენენ, ხო ესია. ხო, ანუ ასეთი მომენტები არის. ეს მომენტები, ყველგან არის პრაქტიკულად, ჩვენთან არ არის, მარტო ჩვენ არაფრით არ მე ამ ჩვენ პრობლემებს პრინციპში არ ჩვენთან არც გულისხმობ 6 ექიმი თქო, რა ვთქვი, მანდ ხა რა მნიშვნელობა ქართველმაც, ამერიკელმაც, კანადელმაც და ყველამ ერთი და იგივე ქცევა გააკეთა. სახელმწიფოებმა და სამედიცინო ინფრასტრუქტურამ ნახეთ ჩემი აზრით როგორი ქცევა ჩაიდინეს. ექიმებმა თქვეს, რომ აუ ეხლა აი ამ ტალღებს რა გაუძლებსო? გასაგებია უტრირებენ სპეციალურად მინდა დამნაშავედო აგზნობინო, თუ კი მსმენელი ექიმია, თორე ესე ძალიან არ გულისხმობ. მთავრობამაც თქვა, ეხლა ამ ტალღების რაღაცნაირად როგორ სხვანაირად ჭკვიანურად მოგერიებას რა გაუძლებს, ამიტომ ნაჯახით მოვჭრათ პრობლემა რა, ასე თქოს ჩავკეტოთ ხალხი რა და მორჩა. ანუ გამოდის რომ იქ 50 კაციანი ჯგუფის დღე და ღამე უძილო ღამეების ნაცვლად ჩვენ ვიყოთ ჩაკეტილები და უძილო ღამეები აღარ იქნება საჭირო. განაუძილო ღამეები ექიმებმა არ გაატარეს. დარწმუნებული ვარ უზარმაზარი რაოდენობის უძილო ღამე დაგროვა და აქტივში. უზარმაზარი, მაგრამ იმას ვიცახი რომ არც კი მოხდა იმაზე ზრუნა. არ მიგძვნია რა, რომ იცით რა, არ მიგძვნია რომ თქვენ უნდა დაგეხმაროთ რა, ეს ექიმობასაც მოვედი რომ თქვენ უნდა დაგეხმაროთ რა და თუ გეხმარებით, მაშინ ამ დახმარებას ქვია რომ ჩემს თავზე ვიღებ, ანუ ჩანთა თუ მოგაქვთ, მე ავიღებ და მომაქვს. თუ ესე გავაკეთე რომ მაინც თქვენ მიგაქვთ ეგ ჩანთა და მე უბრალოდ ხელი მოუკიდე და ეხა ჩათვლაში უნდა ჩამეთვალოს რომ დაგეხმაროთ, თორე წონით არაფერში არ მოგეხმარეთ, 2% შეგეცვალოთ შეგრძნებაში. ეს არაფერი არ არის, ეგრე არის, ეხლა არის ჩვენი სიტუაცია ეგრე რა, ზუსტად ეგრე არის, რომ ვიღაცა მოვიდა და მეუბნება, მე შენ გიცავ? ოღონდ რო დაგიცვა ამის გამო, ჩემ ცხოვრებას კი არ ვირთულებ. შენ ცხოვრებას ვართულებ და შენსავე დასაცავად, რა კეთილი ვარ. ოღონდ მე არ შევწუხდე. აი ეს ძალიან მაწუხებს. ეხლა იცით როგორ არის? ეხლა იცით რა, აქ უნდა დაისვა საკითხი ესე რომ და იყო განა რაიმე სხვა გამოსავალი. გესმით ხო ჩვენისთანა ქვეყნისთვის. აი ესე ისმება კითხვა, ხო? არის გამოსავალი, ხო? ჩვენ ხო ეხლა ჩვენ არა ვართ ეხლა არც ევროპული ქვეყანა, არც ერთებული შტატები, არც ისა, Pfizer-იც კი ვერ მოვიპოვეთ, ხო ესია რა, დაგვირდნენ და მე მთელი ამბები. ამიტომ ეხლა ესე ამეტანი ისე კაცრად შევაფასებთ, ანუ იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ეხლა ვინც ამ საქმეში ჩართული იყო
მაქსიმალურად ასე ვთქვათ, კეთილსინდისიერად ცდილობდა ამის ასე ვთქვათ, თავისი შესაძლებლობების პირობებში, ფარგლებში. ეხლა ძალიან რთულია რომ ვთქვათ, არ დაუჯერო იმ ექსპერტებს, ხო, რომლებიც აი არიან სიტყვაზე ხო, რომლებსაც ხელს ეწიფებათ, რომლებსაც უზარმაზარი გამოცდილება აქვთ აფრიკაში, ალჟირში, იმაში, ამაში, აი იქ იყო ხო პრაქტიკულად, იქიდან მოდიოდა ეს მთელი პანდემიები და მთელი ამბები და სწორედ ის ადამიანები, რომლებსაც გამოცდილება ჰქონდათ, აი იმათი გამოცდილება იყო სავარაუდოდ, ხო, გამოყენებული და არა, ჩვენ საიდან უნდა ვქონოდა ახლა გამოცდილება სიტყვაზე აი ესეთ რაღაცეებზე, თუმცა მეტნაკლებად შიცზე და იმაზე იყო ჩვენთან, ხო, რაღაცა გამოცდილება და ხო, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, ახლა იმედი მე მგონი არის, მე მგონი ყველაფერი საბოლოო ჯამში აუცილებლად უნდა კარგად დამთავრდეს, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არის არაფერი, იმიტომ რომ რაღაცა მომაკვდინებლა და რაღაცა ძალიან ისე არც ერთი პანდემია ისეთი არ კი, რასაკვირველია, უამრავი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა, მაგრამ საბოლოო ჯამში ვიძახი, აი საბოლოო ჯამში ხო ყველა ეს ყველაფერი გახსოვთ ხო რა ამბავი იყო ამ ღორის იმაზე, რა ქვია, ინგლისში ისეთი ძროხები და ქათმები დახოცეს და მთელი საშინელებები ტრიალებდა და ხო აღარ არის ხა გახსენებაც აღარ არის ამასთან დაკავშირებით. ხო და მე ეგ კიდე უფრო მეტად მაფიქრებინებს იმას, რომ აი სიტყვაზე ჩვენი მეზობლები რო ავიღოთ რა, ომი ქონდათ რა და ვაკვირდები სტატისტიკას ახლა თქვენც ხო შეგიძლიათ ნებისმიერსაც შეუძლიათ ჩაიხედოს ხო შიგნით. ხედავთ რას რა თარიღების დონეზე რაღაც მომში არ მახსოვს, მაგრამ პრინციპში ჩვენზე ადრე ხო ქონდათ ტალღები. შუა ტალღაში, როდესაც იქ აი ჩვენ რო ვიძახით საავადმყოფოები არ ყოფნის, აი ამ ეტაპზე რო იყავით, იქ ომი დაიწყეს. იცით როგორი რაღაც არის? ეს მაფიქრებინებს იმას, რომ იგივე ადამიანები, რომლებიც ცოტა ხნის წინ ეუბნეოდა, რომ არ გამოხვიდე გარეთ სახლში იჯექი პანდემია 3000 კაცს ვერ უძლებ, იმათმა ომი დაიწყეს და სტატისტიკა არ შეიცვალა, არ მოიმატა, ანუ დაიკლო და ეს იგი ეს აქ რაღაც აქ არ არის რა, არ არის ეს ჯანსაღი კომუნიკაცია არ არის. ბელორუსიაში ამდენი გამოსვლები იყო, ამერიკაშიც ხო იყო ის გამოსვლები შუა დასაწყისში, უბრალოდ რო დაიწყო მაშინ და სტატისტიკამ არ დაპიკა რა, როგორც თქვენ ამბობთ, ხო არავინ, მაშინ ესე იგი ჩვენი მეზობლები განადგურებულები უნდა იყვნენ დღეის მდგომარეობით, იქიდან უნდა მოდიოდეს ვაი და ვიში, რომ ეს რა დაგვემართა, როგორი უბედურებაა და ტრაგედია, იქ იტალია უნდა დღემდე ტიროდეს, ესენი ესე არ არის რა. და მეუბნებიან, რომ თუ შენ 2 წელი უკვე მეორე წელი მიდის, ხო? შენ თუ 2 წელი სახლში არ იჯდები, და რა, ვაივიში არსად არ მოდის. რა მომივათ 2 წელი სახლში არ ვიჯდები. ანუ გასაგებია, იგივე ჩვენი ექიმები, შეიძლება თქვენი მეგობრებიც არიან, და ნაცნობები არიან და თქვენ რიდით იმას აკეთებთ. მე არაფერი არ მარიდებს მათთან, ახლა თქვენ თუ გინდათ დაიცავით, თუ გინდათ ვერ იმას იზავთ, შეიძლება ვერ დაიცვათ, მაგრამ როდესაც ეს ადამიანები მაგრამ ძალიან ისეთ იმაში გადავალ რა ეხლა საბოლოო ჯამში გადავუხურ. როდესაც ეს ადამიანები მეუბნევიან რომ იცი რა ლევან, შენ თუ არ ჩაჯდები ეხლა სახლში, მე შენზე ზრუნვით ვერ ვიზრუნებ და დადგება ისეთი სავალალო შედეგი, რომელიც სავალალო შედეგიც უარესია ვიდრე 2 წელი. აი ეს ადამიანები რო კითხო იმასაც ვერ მეუბნევიან, რამდენი ხნით. დამაპატიეთ ეს ადამიანები, რას მე ვერ მეუბნევიან, იცით? ხო ჩავჯექი იქ თავში და 9 თვის მერე ის რო ვერ მომიგვარე, რომ ტელეფონზე იმას აქ მიპასუხო, ეხა გამოდის რომ მე რატო ვენდო საერთოდ ასე გასაგებია, თქვენი პოზიცია გასაგებია, მაგრამ მოდით ესე დავსვათ საკითხი, ხო, მოდით. აი მე გეკითხები თქვენ, რა გამოსავალია? აი ამ პანდემიასთან ბრძოლის, ხო 2-ია, მეტი ხო არ არის არაფერი. არის პირველი, რომ მოხდეს ტოტალური იზოლაცია მაქსიმალურად როგორც შეძლებ, ან მოხდეს ვაქცინაცია.
წამალი რაიმე და სხვა მიდგომა ბუნებაში არ არსებობს და ვერავინ ვერ იპოვნის, ხო ესეა? ორი გამოსავალია. არის ან ის, რაზედაც ჩვენ ვლაპარაკობ, თელ მსოფლიოში ორი გამოსავალია. ხო, დანარჩენი რაღაცეები, რაც ისულელები იყო თავის გამოსავალი, არ გეთანხმებით. აი რა არის? მესამე გამოსავალი ყოველთვის არსებობს. სხვათა შორის ამის ჩვენს basic იმაში გვაქვს ქართულ ფილოსოფიაში და თუნდაც ქართულ საქართველოში აღიარებულ რელიგიაშიც გვაქვს. მესამე გამოსავალზეა ყველაფერი. რას ვეძახი იცით? აი როცა ამო თქვენ წინადაც, ანუ ვაქცინაა გამოსავალი, კი ბატონო, ვაქცინა გამოსავალია და მეორე გამოსავალზე, როდესაც ლაპარაკობთ, იქ პატარა ხარვეზია ჩემი აზრით. ესე იგი, ორი გამოსავალიდან ერთი არის დისტანცირება და წესების დაცვა. რა თქმა უნდა, ეგ ერთი გამოსავალია, მაგრამ სულაც არ ნიშნავს, რომ გამოსავალი იმაშია, რომ ძალით მოახდინოთ ამის მანიფესტირება. მაგალითად, წელიწად ნახევრის განმავლობაში შეიძლებოდა მიგვეღწია იმისთვის, რომ თუ პირბადის გაკეთება ეფექტურია, ხო იცით, საარჩევნო კამპანია როდესაც იწყება და ბილბორდები რო გადატენილია და თვალს რო ვერ ყურს ვერ გაანძრევ, ყველგან რო ჩემი პარტია აერჩიე, ჩემი პარტია აერჩიე მესმის. იმდენი ძალისხმევა რო ერთი წელი დახარჯულიყო იმაზე რომ პირბადე გაიკეთეო, ხო გავიკეთებდით ამ პირბადეს? ნუ ეხლა ძალა და ძალდატანება რასაკვირველია, არადემოკრატიულად ითვლება, მაგრამ შეიძლება შეკითხვა მოგცეთ. დიახ. ქართველებმა როდის გავიკეთეთ ქამრები უსაფრთხოების და როდის დავიწყეთ წითელ შუქზე გაჩერება? მაშინ შეიძლება მე თქვენ კითხვაზე დაგიბრუნოთ. ჯერ ეს ერთი მანდაც იგივე ძალადობა არ იცოდა. მაშინ მე გაგიბრუნოთ კითხვას. თუ ფაქტებით თუ იმჟელებთ და ფილოსოფიას არ შემოვიდეთ, მე კითხავთ. პირველივე დღიდან იყო პირბადე სავალდებულო. ხომ ეთანხმებით ესეთ რაღაცაზე, რომ პირბადეები ეკეთათ აქ. არაფერი კანონში სავალდებულოების თვალსაზრისით არ შეცვლილა, მაგრამ როცა ტალღა წამოვიდა და ხალხმა იგრძნო რეალური საფრთხე, არავის არ უნდა ბატონებო სიკვდილი, არავის ყველას თავისთავი ძალიან კარგად უყვარს. ყველამ ვიცით როგორ გვიყვარს ჩვენი თავები. პირბადეები ნიკაპიდან ამოვიდა ცხვირზე. ეს მოხდა არა იმის ხარჯზე, რომ რამე კანონმა დააფორსირა, არამედ იმის ხარჯზე, რომ ადამიანებმა შეხედეს სურათს. ესე იგი გამოდის, რომ კანონი ვერ აგვარებს პირბადის გაკეთების აქტს, ხოლო ადამიანის თვით შეგრება აგვარებს. რა გამოდის მაშინ? წითელ შუქზე გაჩერება, то есть იმისი, რა ქვია, იმის ღვედის გაკეთება რა მოაწესრიგა. ხო, ნახეთ, ძალდატანება იყო. კი ბატონო, მაგრამ ერთი წამით. მაშინ მე გეტყვით ესეთ რაღაცას. სასწრაფოების გატარება რა მოაწესრიგა. ხვდებით, ის რომ რაღაცა მოაწესრიგა ჯარიმამ, არ არის დასტური იმისა, რომ ჯარიმა არის მოწესრიგების ერთადერთი გზა. რასაც ლაპარაკობთ, უბრალოდ ერთი ნიუანსია აქ, თუ შეიძლება მე ჩემს აზრს გეტყვით. აქ ერთი ნიუანსია, COVID სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ვერ შევადარებთ ვერც იმას ღვედს, ვერც იმას, ვერც ამას. ეს არის ინფექცია, ეს არის პანდემია, ეს არის ისეთი მდგომარეობა, როდესაც დროს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა და თუ შენ გაგიცდა და გაგექცა მაგაზეც გეტყვით, ინფექცია თუ გაგექცა, მერე ვერც პირბადე, მაშინ გეტყვით, ვერც აცრა და ვერაფერი დედამიწის ზურგზე ადამიანებს ვერ აღარ ზუსტად გეთანხმებით, მაგრამ მაშინ ამ თემაზეც როცა ვღმოდები, მაშინ ესეთ რამეს კითხოთ. იცით რატო შევიდეთ, რომ ხედავ ხოლმე როგორ გესმით და შემდეგ ნაბიჯზე გადავდივარ და ის იმაზე არ დავთ. რაც არ გქონდა წინასწორებთან გამოცდილებაში საკმაოდ აი ესეთ რაღაცაზე წინ ვერ მივდიოდით ხოლმე. ეს თქვენ უკვე წინ წახვედით. ეხლა ნახეთ რა ხდება. აი წარმოგიდგენთ ესეთი რაღაც არის. დაუშვათ მე ვიაზრებ ეხლა რეალობას, რომ უნდა ვიმოქმედო ძალადობის გზით. ანუ ხვდები რომ თუ არ ვიმოქმედე ძალადობის გზით, რაღაცა რეზულტატს ექნება სავალალო შედეგი რა. შეიძლება ქონდეს სავალალო შედეგი. ეხლა რა ხდება? ამ დროს შეიძლება მაგალითად პანდემიის შემთხვევაში გამოვდივარ, დავიძახი, კეტავთ. კი ბატონო, ისევ იგივეს ვაკეთებ რა.
მაგრამ ჩემსავე კომუნიკაციაში ვიძახი ბოდიში. ჩემსავე კომუნიკაციაში ვიძახი, რომ როკ კეტავთ ბოროტებას ჩავდივარ, როკ კეტავთ საძაგლობას ჩავდივარ, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს. თვით ჩემს საქციელს ვაფასებ ნეგატიურად და ვიძახი, რომ სხვა გზა არ მაქვს. ეს გამოიწვევდა შემდეგს, რომ მე ჯერ ისეთი ან ვერ ვიზავდი ამ საქციელს, ან როგორც მინიმუმ მომიწევდა რაც შეიძლება მაგრა ოპერირება იმაზე, რომ რაც შეიძლება მალე ის რასაც მე თვითონვე უწოდე საძაგლობა მოვამთავრო. ეხლა წარმოიდგინეთ მეორე ვერსია, როგორც ჩვენს რეალობაში ხდება. მე გამოვდივარ და გარდა იმისა, რომ ვიძალადე ხალხზე და ჩავკეტე, მე ვიძახი, რომ გმირი ვარ ამისთვის, ხვდებით? ვითხოვ, რომ შენ მე მაქო, შენ მე მადიდო და თქვა, რომ რა დიდებული საქმე გავაკეთე. ერთი კაცი არ მინახავს გამოსული, რომელიც იძახის, რომ მე ჩავდივარ ბოროტებას ჩავდივარ, საშინელ დანაშაულს ჩავდივარ, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს. ყველა იძახის, რახან სხვა გზა არ მაქვს, ამიტომ ბოროტება აღარ არისო. ეგრე არ არის. ბოროტება კლასიფიკაციას ვერ შეიცვლის. თქვენი ჩემდამი ძალადობა რჩება, თუ მოხვალთ და ხელს თუ მომაჭრით. ხელის მოჭრა არ შეიცვლება, რომ მტკივა, რა ხვდებით, იმ მომენტში, როცა ხელს მაჭრით. ეს თქვენ შეიძლება გაამართლოთ. გასაგებია, თქვენ რაც მე მითხარით, მე ნაწილობრივ გეთანხმებით, ნაწილობრივ არა. რა ნაწილში არ მეთანხმებით? რაში არ გეთანხმებით, რომ მე მაგალითად არ შემიმჩნევია, რომ ვინმე სიამოვნებდა, რომ ის ასე ვთქვათ, სიამოვნებდა, რომ არ მithქვამს და რატო არ მეთანხმები, რატო არის რომ აირჩიეთ, რომ არ დამეთანხმოთ ისეთ რამში, რაც მე არ მithქვამს. არა, ესე გამოვიდა, რომ თქვენი ძახით, რომ აი რაღაცა სიამოვნება არ მithქვია, მე ვთქვი, რომ არ დაიწყო იმ ადამიანმა იმ ამოსავალი წერტილიდან, სადაც ჯერ იძახის, მე ვძალადობ, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს. ის ამბობს, რადგან სხვა გზა არ მაქვს, ნახეთ, ორი წინადადება. შეიძლება მე გამომეპარა, არ ვიცი, მე მგონი იყო მწუხარება, გამოთქმა იმის შესახებ, რომ ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს და ჩვენ ამას ვკეტავთ. არა, ნახეთ, ესე მახსოვს თუ არ ვწევთ. შეიძლება არის ეს წინადადება, შეიძლება პატარა დეტალია და ამით ფინიშისკენ წავიდეთ ხა ძალიან რომ. რა არის ის? სხვა გზა არ მაქვს, შეიძლება ეს წინადადება ითქვა. მაგრამ არ ესე ითქვა. ნახეთ, ორ წინადადებას გთხოვთ, ვიცი რომ ეგრევე იჭერთ, ხო? დავუკვირდით ორ წინადადებას. ერთ შემთხვევაში ვიძახი. სხვა გზა არ მაქვს, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს, მაგრამ იძულებული ვარ, რომ ჩავიდინო ძალადობა. უბრალოდ მაგრამ არ იძულებული ვარ, რომ ჩავიდინო. ეგრე არის. ბათქნით, კი ბატონო. იძულებული ვარ, რომ ჩავიდინო ძალადობა. იმიტომ რომ სხვა გზა არ მაქვს. მეორე ვერსია წინადადების, რომელიც აქ და სოფლიოში არის რადგან სხვა გზა არ მაქვს, ეს არც იყო ძალადობა. ხვდებით, ორი სხვადასხვა წინადადებაა. კარგით, კი ბატონო. ეს იყო ჩვენი კომუნიკაცია. გეთანხმებით ერთ რამეში, გეთანხმებით, რომ ცოტა გმირობანას თამაში იყო პრობლემა, ხო? ეს მოხდა თვალში, მეც და სამედიცინო საზოგადოებასაც. ეს უნდა ითქვას ახლა გულახდილად, იმიტომ რომ ცოტა გადაჭარბებული იყო ეს ამბები და ბევრმა ადამიანმა ისარგებლა, ასე ვთქვათ, თვით განდიდებით, თვით ასე ვთქვათ, იმით, ეს არავის არ მოეწონა, ძალიან ბევრ ღირსეულ ადამიანს არ მოეწონა და ეს იყო ახლა ამას ვერ გაექცევი. სხვათა შორის დამამშვიდებელი ის არის, რომ იგივე ამერიკაშიც იყო. სხვათა შორის, ხო, პაუჩი გაიხსენეთ, ხო, პაუჩი გმირად გამოაცხადეს, მაშინ, როდესაც რამოდენიმეჯერ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ლაფსუსი მოუვიდა თავის განცხადებებში და ძალიან დიდი მაგრამ ამერიკა არ დიდი, ასე ვთქვათ, რაღაცები, შეცდომები იყო. არც ვიცი რა თქვა, ხო. ნუ იყო რაღაცები, იქ იყო ლაპარაკი იყო კვლევების შეფასებაზე, ხო, ესე იგი გამოდიოდნენ ზოგჯერ და ლაპარაკობდნენ ისეთ კვლევებზე, რომელიც ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებდა, რომელიც პრაქტიკულად არ ღვევდა მეცნიერული კვლევების მეთოდოლოგიის საფუძვლებს.
ესეთი მომენტები იყო და იცით რა, ისევ და ისევ ამის გასამართლებელი გახლავთ აი ეს სიტუაცია, გამიგეთ, არ ახსოვს მედიცინის ისტორია, რაც მე წამეკითხია, შეიძლება ადრე იყო. მაგრამ მედიცინის ისტორიას რა არ ახსოვს, ჩემთვის მესამე ხარისხოვანია, იმიტომ რომ კაცობრიობის ისტორიას უნდა ახსოვდეს, რომ ძალადობა ცუდია და არანაირი სიტუაცია არ ხდის უცებ ძალადობას. ანუ იცი რა, მე თითს გაჭრი და იმიტომ რომ აი წარმოდეთ ვიღაცამ კარგი გასაგებია, ნემს გიკეთებ, მაგრამ შენზე უკურნავ და ამიტომ ტკივილი არ არისო რომ ეთქვა. ქვეყნებშიც ხო იყო ძალადობა ეხლა იმ. ესე იგი იმ ქვეყნებში თუ ძალადობა იყო, ამით ბედნიერები უნდა ვიყოთ. ეხლა იცით წარმოგიდგენია თქვენ ეხლა იტალიელს, ფრანგს, გერმანელს რო ასე არ მისცემ შესაძლებლად ჰოლანდიას. მაგრამ ისიც წარმოგიდგენიათ რომ მე ჩემ კანადელ მეგობარს ველაპარაკებოდი და კანადელს თქვენ როგორ ფიქრობთ იტალიელს და ფრანგს აქვს რომელს უფრო დიდი შანსი აქვს, რომელ ერს უფრო დიდი შანსი აქვს, რომ უაზრო, უკულტურო, განუვითარებელი დიქტატურის ან დიქტატურას მაინც გლობალურ დიქტატურას კი არა, აი ეგო რომ ვა მე რა ჩაკეტეთ, კიდე ჩაკეტეთ, ასეთი პოტენციალი სად უფრო მეტია რომ ამერიკის კულტურის, ამერიკის ჯანდაცვის მინისტრთან, ამერიკის პანდემიასთან ბრძოლის ვიღაცას გაუვა სამუდამო ძალაუფლება სიტყვაზე თუ ჩვენაერ ქვეყანაში. მე რო იტალიელი ვიყო კი შევწუხდებოდი, მაგრამ ამ წუხილთან ერთად გლობალურად ვიცი რომ ცივილურ ქვეყანაში ვცხოვრობ, ამერიკელი რო ვარ, ცივილურ ქვეყანაში ვცხოვრობ, ჩემი უფლება განავერ შეიძლება, იქაც შეიძლება, მაგრამ ესე სამუდამოდ ვერ გაიწირება და ჩემს ქვეყანაში, სადაც მე ვცხოვრობ, იგივე მექანიზმი რო აქ ეფლაი გავაკეთო, იგივე გამართლებები, რასაც მინდა გავაკეთებ. მე მაქვს უფლება ჩემი აზრი ვთქვა. თქვენი აზრზეა დღევანდელი ჩვენი შეხვედრა. ნუ მე მაინც არ დაგეთანხმებით ამაში, რატო? იმიტომ რომ ჩემი აზრით იყო ორად ორი გამოსავალი, სამწუხაროდ იყო ორი გამოსავალი. ძალადობა და ძალადობა, ნუ კარგით, რა კი ძალადობაზე კი ბატონო, იყოს ეს ტერმინი, ვიხმაროთ რა კი ესე გნებავთ, იყოს ძალადობა, ვიხმაროთ ეს ტერმინი, მაგრამ სამწუხაროდ ესეთ სიტუაციაში მეტი გამოსავალი ქვეყანას და მსოფლიოს არ ქონდა, იმიტომ რომ ადამიანები, თქვენ თუ ღმერთმა ჯვარი გწერია, თუ როდესმე ავად იყავით და რაღაც ან ვინმე გვერდზე ყოლიათ, ადამიანებს სამწუხაროდ ახასიათებთ ესეთი რაღაცა, რომ ადამიანი სანამ ძალიან ცუდად არ გახდება და რაღაც ვაი უშველებელი არ დაემართება, სანამ რამე არ ატკივა, გამიგეთ, ის არასერიოზულად უყურებს რაღაცა დაავადებას, რაღაცა საფრთხეებს. ეხლა ეს ხო ცნობილი ფენომენია, რა თუნდა ამას ლაპარაკი, ანუ ესეთია და ამიტომ გააჩნია რასაკვირველია ეთნოფსიქოლოგიასაც გააჩნია, კანონ მოშიშორებასაც გააჩნია, ხო რაღაც თქვა სიტყვაზე როგორ არის იქ იტალიაში, ამერიკაში, მე არ ვიცი როგორ არის, ალბათ ამასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ ალბათ სავარაუდოდ ეხლა ჩემზე ბევრად ჭკვიანმა და გამოცდილმა ადამიანებმა განსაზღვრეს ეს იანგარიშეს, გათვალეს, ანუ იყო საჭირო ესეთი რადიკალური ზომების მიღება, მე ვფიქრობ, ჩემი პირადი აზრით, ალბათ ცოტა გაგვიჭირდებოდა რადიკალური ზომების მიღების გარეშე, ანუ ქართული საზოგადოების ასე თქვათ და რწმუნება იმაში, რომ ჩვენ მაგალითად აღარ შევსულიყავით აი აქ რა ჩვენი ცხოვრების წესი, ასე თქვათ, გაგვეგრძელებინა, გამიგეთ, ეხლა ალბათ ბევრი ალბათ დამეთანხმება, შეიძლება ბევრი არ დამეთანხმოს, მაგრამ ნუ ჩვენი ცხოვრების წესი ცოტა სხვანაირი წესია, არ ვიცი ალბათ და რასაკვირველია, გარკვეული საფრთხეები ამ ინფექციის ასე ვთქვათ, გავრცელების და ისეთი ტრაგიკულ იმამდე მისვლის იყო ხო, ჩვენ ხო მე ეს ხო დამტკიცდა საბოლოო ჯამში, ხო, ჩვენ კარგად მივდიოდით და მე უცებ მოხდა ისეთი რაღაცა, რომ ბოლოს მოვეკეცით სადღაც იქითკენ, ხო, და ეს ყველაფერი თითქოს გაქარწყდა ვითომ ეს წარმატებები ხა, ხო იყო ესე, ჩვენ ხო გვახსოვს ეს ყველაფერი, ხო, ეს ისი მიზეზი იყო, ხო, არავინ არ იცის, ხო, ამიტომ მე მგონი, ეხლა რაც იყო და როგორც იყო, ნუ მეტნაკლებად, ასე ვთქვათ. ეგეთი кейსი რო იყოს, რომ დაუშვათ ეგეთი ვირუსი რო იყოს, მე დამემართა სიტყვაზე, მე ეს ვირუსი, მე განვიკურნე, მე მუტაცია განიცადა და ჩემს მე უკვე
წავიდა და ჩემნაირი ვინც განიკურნა რაც 14 კაცი ვართ რა სიტყვაზე და მე გაგრძელდა ამ მუტაცია ვირუსის და კვლევებით დადასტურებულად აი 100%-იანი კვლევა გვაქვს იქ ძალიან მაღალი სიკვდილიანობა აქვს რაღაც 4%-იანი სიკვდილიანობა აქვს სიტყვაზე ანუ 7%-იანი სიკვდილიანობა აქვს ვირუსს და ზუსტად დასტურდება რომ ჩვენ 14-ვეს სისხლში გვაქვს რაღაც ანტი სხეული რომელიც ახლა უბრალოდ ისე რო იყოს რომ ვერ დაარეპლიკირებ მარტო მე შემიძლია რა ვაწარმოო რა და ნუ ერთი არის რომ ახლა თქვენ შეგიძლიათ შემოხვიდეთ ჩემს სხეულში გამოიღოთ მთელი ჩემი სისხლი და 3 მილიონ ადამიანს ეყოფა რა სხვა გზა არ არის რა მიგაქვთ თქვენ პირადად მაინტერესებს ჩემს სისხლს წაიღებთ 3 მილიონი ოღონდ მე შეიძლება როგორც ადამიანმა შევხედო ამ სიტუაციას და ჩემით გითხრათ წაიღეთ თქო ეგ კიდე სხვა თემაა მე ნებით არ მინდა მე არ ვკვდები კარგად ვარ არ ვიცი ეგოისტი ვარ და გადავწყვიტე რომ ჩემს სისხლს არავის არ მივცემ არა თქვენ ჩემს სისხლს გამოიღებთ და 3 მილიონი გადარჩება აი ამ დროს თქვენ ან ის ექიმები როგორ მოიქცევით და თუ კი ესე არის რომ პრინციპში გამართლება ხანდახან ძალადობებს აქვს იმიტომ რომ აბა სხვა გზა არ გქონდა აჰა ჩემი სისხლი წაიღო. ნუ იცით რა, თქვენ ისეთი შეკითხვა სვავთ ახლა ექიმს, ესეთი შეკითხვას არ უსვავენ ახლა ექიმის ეთიკური ექიმს უფლება არ აქვს ერთი ადამიანის ასე ვთქვათ სიცოცხლე შეწიროს თუნდაც იმას, მაგრამ ეგეთი შეკითხვა ეგ ფიცია? არა, ეგეთ შეკითხვას უსვავენ ხოლმე ძირითადად აი ესეთ ადამიანებს, პრეზიდენტებს და ასე შემდეგ, რომლებსაც ევალებათ და რომლებიც ფიქრობენ, ასე ვთქვათ, აი იცით ხო, რაზე ფიქრობენ, როდესაც კარგით, ეს ექიმი ურჩევდა თუ არა პრეზიდენტს, რომ ჩემგან სისხლი აი თქვენ ხართ ექიმი, ეგერ არის პრეზიდენტი და მე გეუბნებით. თქვენ იმას ურჩევდით თუ არა, რომ ჩემგან სისხლი წამოეღო. ამოეღო. არა, ეხლა თქვენ ისეთ ვიცი რომ და მაგაში, აბა რატო ჩაკეტვისგან რითი განსხვავდება ეს აქტი? ეს ძალიან ისეთი შეკითხვა სვავთ, რომ აი პასუხგაუცემელი შეკითხვა არის, ესე იგი თქვენ აყენებთ, ესე იგი აი ესეთ საკითხს ესე აყენებთ, რომ იცი რა, ესე იგი ეხლა პასუხგაუცემელია, ორი წამის წინ თქვენ თქვით რომ ჩოტკი იყო პასუხი, რომ ჩემს სისხლს ვერ წაიღეთ, ექიმს აქვს რაღაცა გარკვეული მორალის კოდექსი, რომელიც კოდექსიდანაც გამომდინარე, ერთი ადამიანის სიცოცხლეს ვერ შეწირავს დანარჩენი ადამიანის კეთილდღეობას. ეხლა უკვე გახდა ნახევრად, ანუ შეწირავთ თუ არა, რა მოხდა? აი არ ეკითხებიან რა, გკითხეთ რა. აი თქვენი აზრი მაინტერესებს, თქვენზე არის დედამიწის ბედი დამოკიდებული საქართველოსი და ან ჩემი სისხლი მიგაქვთ ან არა. არა, ნუ ეხლა ესეთ შეკითხვას მისვავთ, ესე იგი თქვენ მეუბნებით, ანუ ერთ ადამიანს გაწირავ, მოკლავ, ეხლა აი როგორი შეკითხვაა ესე, რაღაც არაკორექტული შეკითხვად მიმაჩნია. მაშინ მე დაგისვავთ ესე შეკითხვას, რა ქვია, გმირის, ასე ვთქვათ, ადამიანი, რომელიც წირავს თავის თავს სიტყვაზე, ხო? აი ეს მაშინ აი ეს ამიხსენით ეს ფენომენი. არა, ნახეთ იქ ნებაყოფლობითია. მე შეიძლება თქვენ კონტექსტში მიგაჩნია თუ თქვენ შეიძლება, ნახეთ, გეტყვით ზუსტად. თქვენ შეიძლება მოხვიდეთ ჩემთან. აი მე რა მიმაჩნია გმირობა დაახლოებით აგიხსნით. თქვენ რომ მოხვიდეთ მე ჩემთან და მეთქეთ ლევან შენ სხეულში არის ანტისხეული 3 მილიონი კაცი გადარჩება. მე მოვედი და უბრალოდ გითხარი, არანაირი უფლება არავის არ აქვს, რომ შენ ეს სისხლი მომთხოვოს. ამას გეუბნები. და მე ლევანი ვაკვირდები და ვხვდები, რომ ჩემი ცხოვრება იქნება აუტანელი. ეხლა ამის მერე რომ გავიაზრებ, რომ 3 მილიონი ადამიანი მოკვდა, ან 3 მილიონი ადამიანიდან 1,5 მილიონი მოკვდა, იმიტომ რომ მე ჩემი სისხლიდან სისხლი არ ავაღებინე. ჩემი არსებობა იმდენად დიდ თუ მივხვდები, რომ ეგეთი არსებობა არ მიღირს, რომელ არსებობაშიც მე ვიაზრებ, რომ 3 მილიონი კაცი მკვდარია ჩემს გამო, მე თვითონვე ავდგები და გმირობა ეგ არის. როდესაც მე გავდივარ და ხვდები რომ მე შემიძლია ახლა ჩემი ოჯახი დავიცვა სიტყვაზე რა ან ბავშვი იხჩობა ზღვაზე ეგეთ სცენა რო წარმოვიდგინოთ აი ბავშვი იხჩობა ზღვაზე და ვდგები დიდი კაცი ვარ
მივდივარ აქ და 100 კაცი მოდის დიდები რა და ყველანი უყურებენ ამ ბავშვს და აი რამე ქენით და ერთ-ერთი ამათაგანი უცებ ხდება რომ ამათნაირი არ მინდა რომ ვიყო მე კი არ ვიზახი რომ მართალია მცდარია მე უბრალოდ ვიზახი აუტანელი ხდება იმისთვის იმ რეალობაში ცხოვრების გაგრძელება როდესაც ამან უყურა ბავშვი როგორ დაიხშო და თვითონ არ შევიდა იმის გამოსაყვანად ერთ-ერთი ამათაგანისთვის ხდება იმ მომენტში გადაუტანელი რეალობა და გმირობს რა მე აქაც ესე მგონია თქვენ აუცილებლად მე ჩემინებით ალბათ მოგცევდით ჩემს სისხლს მაგრამ კითხვა არის მე თუ არ მინდა რომ მოგცეთ ესე იგი მე მიიღირს ესე იგი მე რა ვიცი აქ ჩვენ 14 კარგად ვართ რა და ვის რა უფლება აქვს შეკითხვის გარეშე და ნებართვის აღების გარეშე შესთავაზოს და გასწიროს ადამიანი ხა ისეთი შეკითხვა ვიცი რომ არ აქვს და მაშინ რატო აქვს უფლება რომ ერთი ადამიანი გამოკეტოს იმის გამო რომ ჩვენ ქართველები თურმე ანუ მე თუ არა ვარ უპასუხისგებლო სიტყვაზე და მარიამი არის ახლა ჩვენ წრეზე დავიწყეთ ტრიალი ეს შეკითხვა უნდა დაუსვათ იმ ადამიანებს ვინც ღებულობენ გადაწყვეტილებას მე ვფიქრობ რომ სხვა გამოსავალი ჩვენს ქვეყანაში არ იყო და სხვა მსოფლიოს სხვა ქვეყნებშიც არ იყო ორადორი გამოსავალი არავის არ მოსწონს არც მე არ მომწონს რომ ჩაკეტილი ვარ სახში ბუნებრივია და შეიცვალა ჩემი ცხოვრების წესი ხა არანორმალური უნდა იყო ადამიანი რომ ასე ვთქვათ ამას მაგრამ ამას უნდა შეხედვა ცოტა სხვანაირად მაგრამ სხვაობა ის არის რომ ვიღაცა ესე უყურებს ვიღაცა ისე თქვენ არ მოგწონთ რომ სახში ხართ ჩაკეტილი და მე განაეგ არ მომწონს რომ ცხოვრების სტილი შემეცვალა მე ის არ მომწონს რომ ვიღაცას ვაძლევთ უფლებას რომ ჩვენი ცხოვრების სტილი შეცვალოს წარმოიდგინეთ მე ხვალ მეორე მეცნიერების ჯგუფთან უკვე არამედიკებთან ერთად თუკი აღმოვაჩენ კომეტას და ვიტყვი რომ აი რაღაც კომეტა მოდის დედამიწაზე რომელიც 2027 წლის 7 აპრილს 14 საათსა და 24 წუთზე დაეცემა მანამდე ერთადერთი შანსი გვაქვს ვიტყვი რა ყველამ ერთად უნდა ავაშენოთ რაღაცა მოწყობილობა სიტყვაზე ამისათვის მივიღებთ კანონს რომ ყოველი ადამიანი დილიდან 7 საათიდან შუადღის 11 პირველ საათამდე სიტყვაზე მუშაობს ამაზე და პირველიდან რაც უნდა ქნას კიდე სხვა სამსახური ამაში ფულს ვერ ვიხდით იმიტომ რომ კაცობრიობა სჭირდება და შენ უნდა ხარ შენ თუ არ მუშაობ ამ რაღაცაზე და მე შენ და 2027 წელს რო კომენტა უნდა დაგვეცეს იმისგან თავის ასარიდებლად მოგვიწევს ყველას მუშაობა სავალდებულოდ. ანუ ესე იგი ეს ფანტაზია, როგორც კი ვუშვებ ეგეთ რეალობას, რომ ექიმს ან პოლიტიკოს ეძლევა შესაძლებლობა, რომ ანუ მე იმაზე კი არ ვწუხარ ხა, ჩემი ცხოვრების სტილი რო შეიცვალა. არ ვწუხარ, მე აგერ ხოვზი ვარ, ეთერში ვარ, კიდევაც უფრო ღირსამა, გავდივარ ხოლმე სხვებს საშვები არ აქვს და მე მაქვს რა ხო ხტები და ამ ეთერის გამო. ესე იგი მე შეიძლება რაღაცა ჩემებული წარმატებებიც მივახციო ამ ეპოქაში ამ უბედურებაში მაგრამ იმას ვერაფერს ვერ უშვები რომ ჩემი ცხოვრების სტილის შემცვლელი ვიღაც სხვა არის და არ მეკითხება ეს მაწუხებს და თქვენს უნდა გაწუხებდეს და ჩვენ უმაყურებელო თქვენ პირველ რიგში ეგ უნდა გაწუხებდეთ და მერე უნდა გაწუხებდეთ პანდემია განა ის უნდა გაწუხებდეს ალბათ რომ ცხოვრების სტილი შემეცვალა ის რომ რაპონტია ვიღაც ტიპი რატო მოვიდა და რატო შეცვალა ცხოვრების სტილი იმ არგუმენტით რომ სხვა გზა არ ქონდა ანუ გავიგე წრეზე ვარ ნუ მე ჩემი აზრი დაგიფიქსირეთ მეც შემაძლევთ ახლა ეს ვარ მადლობას გიხდით რომ მოხვედით რა ვიცი მე საკმაოდ ბევრი ის ქონა რა ქვია ანუ პოზიტიური გამოცდილება ამ საუბარში გავიგე რაღაცეები თუმცა ალბათ ვერავის ჯერჯერობით ვერ შევუთახდი. არავისთვის ნათელი ჯერჯერობით არ არის. მე მაყურებელს ისე ვეუბნები, რომ ძალიან სევდიან და წუხილ მდგომარეობაში უპოულობ ჩემ თავს, რამე თუ თქვენ ყველანი იმიტომ რომ მე ეგრე პასუხობს ხოლმე სხვაც ამდენს რო ვილაპარაკებ კონტრარგუმენტებს, მე იღლება ადამიანი და რაღაცა და ისიც ესე პასუხობს რომ მე ჩემი არგუმენტები გითხრა მე ჩემ მოსაზრებას გეუბნები სხვა გზა არ იყო და თქვენ ყავართ მე ჩაკეტილი თქვენ ჩემი სისხლი მიგაქვთ უკვე
მაგერ არის არა მაქვს საწინააღმდეგო. მაგრამ ყველაზე ცუდია რომ არც ვაღიარებთ რომ ამაში ცუდია რაღაცა. და მე წუხარ რა მოკლედ. თქვენც როგორც უფროს მეგობარს თანატოლს ან ექიმს გიზიარებთ რომ წუხარ არსებობს თქვენს ქალაქში ერთი ადამიანი რომელიც განაცხოვრების ფორმით არის ცვლილებით შეწუხებული. ფიქრობს იმაზე რომ ის ცხოვრობს საზოგადოებაში რომელსაც შეუძლია ვიღაც ადამიანებს დაემონოს. წუხარ არ არის სიმართლე წუხარ. გასაგებია კი ბატონო. თუ რამის დავამშვიდებ თქო კარგი თუ არა და მოვრჩეთ დღევანდელ საუბარს მადლობას გეტყვით. მადლობას მოგახსენებთ. რა ვიცი მე მოგახსენეთ ჩემი აზრი, ყველას უფლება აქვს თავისი აზრი გამოთქვას. მე ამას უყურებ როგორც ექიმი. ბევრი შეკითხვები რომელიც მე დამისვით ზოგიერთი შეკითხვა არ იყო ჩემი მისამართით, იმიტომ რომ ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს რაზე ხელს ეწიფება, რა შეკითხვებზე პასუხი და რაზე არა და თუ ეს დამკვიდრდება ჩვენ ცხოვრებაში, რომ ადამიანი აღიარებს, რომ მას არ აქვს რაღაცა შეკითხვაზე პასუხი, ეს მე მგონი წაგვადგება და მაგრამ როდესაც ადამიანს ყველაფერზე პასუხი აქვს, მიუხედავად იმისა, ის რამდენად კომპეტენტურია და არა, ეს არა მარტო ამასთან დაკავშირებით არის, ანუ დიდი ხანია ჩვენ ეს პრობლემა გვაქვს, ხო და რა ვიცი. მე უსურვებ ყველას ჯანმრთელობას, დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი გაივლის. მე ამას ალბათ როდესაც შევაფასებ, გადავხედავთ რა იყო შეცდომები დაშვებული, რა იყო სწორე გადადგმული და მე როგორც იტყვიან, რაღაცა მომავალი გვანახებს ამას. მთავარი არის, რომ ვიყოთ ჯანმრთელად, ერთმანეთს გაუფრთხილდეთ, ერთმანეთს მოვეფეროთ და ასე შემდეგ. მადლობა, მეც მაყურებელს ვეტყვი, რომ როგორც თქვენ თქვით, ყველა ადამიანს აქვს უფლება, რომ კონდეს თავისი აზრიო და ყველა ადამიანს მით უმეტეს აქვს უფლება, რომ თავისი აზრის მიხედვით გამოვიდეს სახლიდან. დიდი მადლობა მაყურებელს. დღეს რო გიყურეთ, ხვალ კიდე გავაგზავნეთ, ხვალ სტუმრები უცხოეთიდან იქნებიან, ქართველი ექიმების ლაინაპში ნახავთ კიდევაც და Zoom-ში ვისაუბრებთ. ასე რომ ხვალაც გიყურეთ და ეს თემა ნელა კიდევ უფრო მეტად შეიკრება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უფლება გვაქვს ყველას ჰქონდეს ჩვენი საკუთარი აზრი და მით უმეტეს ამ აზრის მიხედვით უფლება გვაქვს, რომ ვიღაცა თავის აზრს არ გვახოდეს და არ გვაძალებდეს კანონით მით უმეტეს. მადლობა და თქვენ არ უნდა მისცეთ ამის საშუალება. მადლობთ.